დღევანდელ დღეს ჩვენი ცხდომა ეძღვნება თვითონ იდენტობის პრობლემას და ამ პრობლემის გამოყენებას ჩვენთვის ოკუპირებულ ტერიტორიებში, ტერიტორიებზე მცხოვრები ეთნოსების პრობლემების გადასაწყვეტად. ჩვენ არასდროს არ ვმალავთ და ვამბობთ, რომ პრობლემები ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებ ოსებთან დაკავშირებით ცხინვალის რეგიონში, ასევე ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები აფხაზების მიმართ არსებობს. ამ პრობლემებს ჭირდება გადაწყვეტა და ამისთვის საქართველოს ხელისუფლება არამარტო ჩვენი, არამედ დამოუკიდებლობის პერიოდში ყოველთვის მზად იყო და აგვარებდა ამ პრობლემების გადაწყვეტას. მაგრამ ერთი არის და ცალსახაა, რომ კონფლიქტი ორივე რეგიონში არ არის არც ქართულოსური და არ არის არც ქართულ-აფხაზური. ეს კონფლიქტი არის საქართველოსა და რუსეთ შორის, აფხაზეთში და საქართველოსა და რუსეთ შორის ცხინვალის რეგიონში. ჩვენთვის მთავარი მიზანი არის ზოგადად ამ პრობლემის გადაწყვეტის დროს და იმ გამოცდილებამ, რომელიც ჩვენ მივიღეთ ამ კონფლიქტების შესწავლის დროს, გვაჩვენა, რომ კონფლიქტების დროს დგას სხვადასხვა მომენტები. ეს არის კონფლიქტის დროს ზოგადად დგას საერთაშორისო სამართლისა და ისტორიული სამართლის პრინციპები და სხვადასხვა ქვეყნის კონფლიქტების შესწავლის დროს და შედარება საქართველოსთან მიმართებაში, როდესაც მოხერხდა რეალურად გვაჩვენა, რომ როგორც ისტორიული სამართლიანობით, ასევე საერთაშორისო სამართლის თვალსაზრისით საქართველოს შემთხვევაში ორივე პრინციპი არის დაცული. მაგრამ იმ პრობლემებზე, რომელზეც მე ვისაუბრე და ეს პრობლემები არსებობს მესამე ძალის წაქეზების შემთხვევაში და ეს ისტორიულად თანდათანობით ვითარდებოდა, აი დაუშვათ აფხაზეთთან მიმართებაში, ეს იყო შექმნილი პრობლემა რუსების მიერ მუჰაჯირობის დროს, ეს იყო შემდეგ უკვე აფხაზებისთვის მოღალატეერის სტატუსის მინიჭება და შემდეგ უკვე ამ სტატუსის შეცვლა და საქართველოს წინააღმდეგ გამოყენება. ამას დაახლოებით ბოლო ერთ პერიოდს, ბოლო პერიოდს რუსეთმა დაახლოებით 100-ზე მეტი წელი მოანდომა და ეხლაც აქტიურად ავითარებს ამ პროცესებს. ამიტომ ცხადია, ასეთმა მიდგომებმა რაღაც ნეგატიური პროცესები და ურთიერთობები შექმნა საქართველოსთან და ქართველებთან მიმართებაში. სწორედ ამ პრობლემის ამოხსნის ყველაზე თანამედროვე გზა ზოგადად არსებობს, ეს არის ამ ეთნოსების იდენტურობის შესწავლა. აფხაზეთთან მიმართებაში ეს იქნება იდენტურობა შესწავლილი და ეს სურათი დაიდება სრული ერთადერთ შემთხვევაში, თუ იქნება შესწავლილი ჩვენს მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე მცხოვრები აფხაზების კულტურული იდენტობა, მუჰაჯირობის დროს გასახლებული აფხაზების კულტურული იდენტობა და ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები აფხაზების კულტურული იდენტობა. და შემდეგ ერთიანი სურათი შეიქმნება ამ გამოკვლევების შედეგად. ამის გარდა შეიძლება იქ არც ისე ბევრია, მაგრამ რუსეთში მცხოვრები აფხაზების იდენტობის შესწავლა. ანალოგიური სქემა შესაძლებელია და აუცილებლად უნდა გაკეთდეს ოსებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ იგივე ცხინვალის რეგიონში მის ავტონომიური ოლქის საზღვარს აქეთ ცხოვრობდა გაცილებით მეტი ოსი, ვიდრე ცხოვრობდა თვითონ ცხინვალის რეგიონში. როგორია მათი იდენტობა, როგორია დღეს ცხინვალის რეგიონში მცხოვრები და ეს რაოდენობა დაახლოებით 4-ჯერ 5-ჯერ შემცირდა, რაც ოსები ცხოვრობდა ამ ოლქის ტერიტორიაზე და როგორია თვითონ ჩრდილოეთ ოსეთის ოსების იდენტობა. ეს გვაძლევს სწორედ იმის დასკვნის გაკეთების საშუალებას, როგორი მიდგომები უნდა იყოს შემდგომ ამ პროცესების განვითარების დროს და როგორ უნდა მოხდეს იმ არსებული პრობლემების გადაწყვეტა. და გარდა ამისა, ეს იქნება ინფორმაცია როგორც ჩვენი მტრებისთვის, რომ აქ მუშაობას პრაქტიკულად ჭყალებში გულისხმობ, მუშაობას აზრი არ აქვს, ეს თვითმყოფადობა და იდენტობა და მედარწმუნებული ვარ ესეც იქნება შენარჩუნებული იქნება მხოლოდ საქართველოს სახელმწიფოებრიობის ფარგლებში, მხოლოდ
ქართველებთან ურთიერთობის საფუძველზე, იმიტომ რომ მიუხედავად რუსეთის აქ ნეგატიური ზემოქმედებისა, თუმცა რუსეთამდე სხვა იმპერიების ნეგატიური ზემოქმედებისა, და ეს მომენტიც შემდეგ შეიძლება ისტორიულ წრილში იქნას განხილული და გამოჩნდეს ეს ნეგატიური მომენტები ამ ურთიერთობებს როგორ აფუჭებდა და არა მარტო დაუშვათ აფხაზებსა და ქართველებს შორის შიდა კუთხური დაპირისპირების თვალსაზრისითაც, მაგრამ ეს სხვა ნაწილია დღევანდელ თემას ეს არ ეხება და ჩვენ გვექნება სრული სურათი ჩვენი უცხოელი პარტნიორებისთვისაც, რომელიც ცდილობს პრობლემის გადაწყვეტას, რომ მათ ჰქონდეთ სრული სურათი და ეს იქნება სამეცნიერო კვლევა. ჩვენ ფიქრობთ, რომ ამ თვალსაზრისით უკეთესი იქნება კიდევ ამას დაემატოს არასამთავრობო სექტორი და როდესაც ამ საკითხებზე მე არაერთგზის მითქვამ, შეთავაზებაც იყო არასამთავრობო სექტორისთვის, რომ მათ მონაწილეობა მიეღოთ და მათ გაეკეთებინათ ეს ყველაფერი, მაგრამ როგორც ჩანს, სამეცნიერო სექტორისთვის უფრო საინტერესო იყო, მათ გარკვეული სამუშაოები უკვე აჭარაში ჩაატარეს, ამის პრეზენტაცია იქნება დღეს და ამ ფონზე არ შეიძლება არ ვთქვათ თვითონ სოხუმის უნივერსიტეტის აქტიური მუშაობა ამ თვალსაზრისით. დღეს ჩვენს ხდომას ესწრება სოხუმის უნივერსიტეტის რექტორი, იგი ყველა ამ პროცესებში, რომელიც ხდება ამ უნივერსიტეტში და პრაქტიკულად შეიცვალა ეს სოხუმის უნივერსიტეტი, თუ ამას წინა პერიოდში მხოლოდ პოლიტიკური მოტივაცია ჰქონდა და ეს ასეც უნდა ყოფილიყო, დღეს უკვე უნივერსიტეტი ძალას იკრებს, ფეხზე დგება და ის ერთ-ერთი წამყვანი უნივერსიტეტი ხდება საქართველოს საგანმანათლებლო სივრცეში და ეს ბევრი მოგზალების გარეშე ბატონი ჯონის დამსახურება. და ასევე ის ხელშეწყობა, რომელიც ამ სამეცნიერო ჯგუფს, რომელიც ამ უნივერსიტეტის ბაზაზე მუშაობს, აქვს და ექნება, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ერთიანი ამოცანა და ამ ამოცანას ჩვენ ყველანი ერთად წარმოვადგენ და გადავწყვეტ. ეხლა დიდხანს ამ საკითხებზე რომ არ ვისაუბრო, მე ვთხოვ ბატონ ჯონის ორიოდე სიტყვა ამ ფონზე უნივერსიტეტთან დაკავშირებით და შემდეგ უფრო ესეც საქმიანია, ესე არ გამომივიდა, რომ უფრო საქმიან ვითარებაში გადავწყვიტოთ ის პრობლემები და ჩვენზე უფრო კომპეტენტურად ის მეცნიერები წარმოადგენენ იმ ნაშრომს, რომლებმაც ეს სამუშაოები უკვე ჩაატარეს. მე ასევე მინდა მადლობა უთხრა იმ ახალგაზრდებს, რომლებიც ღებულობდნენ ამაში მონაწილეობას და ეს კარგი ის შეიქმნა, რომ ესე იგი არა მარტო უნივერსიტეტი, არა მარტო სამეცნიერო, არამედ ახალგაზრდები არიან ამაში ჩართული და ეს არის ყველას ერთიანი დამსახურება. დღევანდელი ჩვენი ხდომა სწორედ ამას ემსახურება, რომ უფრო მეტად გაიზარდოს მოთხოვნილება ჩართულობის თვალსაზრისით, უფრო მეტი საერთაშორისო სტრუქტურა ჩაერთოს, უფრო მეტი არასამთავრობო სტრუქტურა ჩაერთოს და ეს ინფორმაცია, რომელიც აქ იქნება მოწოდებული, გავიდეს და გავრცელდეს იმისთვის, რომ ჩვენმა აფხაზებმა და ჩვენმა ოსმა მეგობრებმა ოკუპირებულ ტერიტორიებზე უნდა იცოდნენ, რომ საქართველოს სახელმწიფო მისი შესაძლებლობის ფარგლებში, როდესაც იყო ის დამოუკიდებელი 1821 წელს, 91 წელს, ის ყოველთვის წყვეტდა და დღევანდელ დღესაც ყოველთვის გადაწყვეტს მათ პრობლემებს. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ვიცით, რას ნიშნავს გადაშენებული ეთნოსი, რას ნიშნავს ასიმილაცია და ამ ეთნოსების შენარჩუნება შესაძლებელია მხოლოდ ძლიერ ქართულ სახელმწიფოში. აი ამ დაგვარი კვლევები, ეს ინფორმაციები ყოველთვის ჩადის იქ, მათ აქვთ გარკვეული დამოკიდებულება ასეთი ინფორმაციების მიმართ და ესეც ერთ-ერთი შერჩენილი შეხვედრა ამასაც ემსახურება. ბატონ ჯონი, გთხოვთ. ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იმართება დღეს აქ. ბატონი შოთა მალაშხია ძალიან დიდი მონდომებით, დიდი რუდუნებით და რაც მთავარია ძალიან მაღალი დონის პროფესიონალიზმით ახორციელებს და ემსახურება იმ საქმეს, რასაც ჰქვია საქართველოს ტერიტორიული ერთიანობა, ჩვენი სამშობლოს ერთიანობა. ამავე დროს მე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, ბატონი შოთა არის ჩვენი უნივერსიტეტის დიდი მეგობარი. ბატონი შოთა მოდის ყველა ღონიძიებაზე, რომელიც მნიშვნელოვანია, თუმცა ის დროიდან დატვირთულია, მაგრამ მასთან იმდენად ახლოსა ეს ჩვენი უნივერსიტეტი, რომ ის ცდილობს და ახერხებს კიდეც გამონახოს დრო და იყოს ნამდვილი მეგობარი ამ უნივერსიტეტის, რადგანაც მე ხშირად მითქვამს სოხუმის უნივერსიტეტი, აი სიტყვა არ მიყვარს, მაგრამ რა ვქნათ, რეალობა რეალობაა. დევნილობაში
უნივერსიტეტი დევნილობაში არის მინიატურული სოხუმი, მინიატურული აფხაზეთი, თუ შეიძლება ესე სიტყვას ასე. Და ამდენად ჩვენ ყავს ძალიან ბევრი მეგობრები და ერთ-ერთი გამორჩეული მეგობარი ამ უნივერსიტეტის გახლავთ ბატონი შოთა მალაშხია. ამისთვის თქვენ ბატონო შოთა გულითადი მადლობა გეუბნით და ზოგადად მადლობა გეუბნით თქვენ იმ საქმიანობისათვის, რასაც ჩვენი ქვეყნისთვის აკეთებთ და ემსახურებით. Ახლა ძალიან მნიშვნელოვანია თუ როგორია ამ შემთხვევაში სოხუმის უნივერსიტეტი, რა ადგილი, რა ფუნქცია აქვს მას ზოგადად ქართულ საზოგადოებაში, ქართულ საუნივერსიტეტო სივრცეში და ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე შეიძლება ითქვას, ის როგორ არის ინტეგრირებული მსოფლიო საუნივერსიტეტო სივრცეში. ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი. ჩვენ ამის თაობაზე ჰქონდა აქ საუბარი, მე ახლა არ განმეორდები, წინა შეხვედრაზე იყო და მართალია უნივერსიტეტს აუცილებლად უნდა ჰქონდეს პოლიტიკური დატვირთვა, მაგრამ თუ უნივერსიტეტი თავის უპირველეს მოვალეობას ვერ ასრულებს, რასაც ქვია საგანმანათლებლო ფუნქცია, და ეს არის უნივერსიტეტის უმთავრესი ფუნქცია, მაშინ ჩვენ გვახსოვს, რომ მხოლოდ აი ამაზე ორიენტირებამ ერთ პერიოდში შექმნა იქ აკრედიტაციასთან დაკავშირებით პრობლემები. მე ჩვენ ეს გავასწორეთ ჩვენს კოლეგებთან ერთად, ჩვენს თანამშრომლებთან, ჩვენს სტუდენტებთან ერთად. იყო მხარდაჭერა ხელისუფლების, რა თქმა უნდა, იყო ქართული საზოგადოების მხარდაჭერა და ახლა თითქოს მადლობა ღმერთს, ყველაფერი ნორმალურად მიდის უნივერსიტეტში, მაგრამ გასაკეთებელი კიდევ ბევრია. ახლა უშუალოდ იმ თემატიკაზე, რაზეც გვინდა ვისაუბროთ. როცა სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში შეიქმნა აფხაზური ენისა და კულტურის ინსტიტუტი და მას ჩაუდგა ცნობილი ქართული მეცნიერი ბატონი თეიმურაზ განცელაძე, რომელსაც ჩვენ ყველანი დიდ პატივს ვცემთ, არამარტო იმიტომ, რომ მას, ასე ვთქვათ, ისეთი პოლიტიკური წარსული აქვს, უმციკლო ემსახურებოდა სამშობლოს და მან მოიყვანა იღირსეული ადამიანები, აი მაგალითად ქალბატონი მანანა ტაბიძე, არამედ ისეთი სტუდენტობა შემოიკრიბა გარშემო, მაგისტრანტები, დოქტორანტები, რომლებიც აფხაზურს სწავლობენ. ეხლა მე ისტორიკოსი და არქეოლოგი ვარ, ჩემი სპეციალობით ბატონო შოთა, და აი როგორც არ უნდა ვატრიალოთ, აფხაზები მაინც ჩვენი ძმები არიან, ხო? ჩვენ ეს ვიცით და აი თქვენი დიდი მონდომება, თქვენ მიერ და ბატონ თეიმურაზთან ერთად აი ამ საკითხის დაყენება იდენტურობაზე უაღრესად მნიშვნელოვანია. როცა ჩვენ ლაპარაკობთ იდენტობაზე, ჩემი ღმართმენით, ამას ამ შემთხვევაში მე ვამბობ როგორც არქეოლოგი, უნდა ვილაპარაკო ჩვენ რეგიონალურ იდენტურობაზე, რეგიონულ იდენტურობაზე, თუ რეგიონალურ, ეს შეიძლება ასე ვიხმაროთ, ისეც მე მგონი ფილოლოგებმა უკეთიციან, ხო? ესე იგი, ეს რეგიონული იდენტურობა თუ იდენტობა ამ შემთხვევაში აფხაზეთის და დასავლეთ საქართველოს და საქართველოს ტერიტორიაზე სრულიად სახეზეა და არა მარტო საქართველოს მასშტაბით, არამედ ზოგად კავკასიური მასშტაბით. თუ ავიღებ ჩვენ, აი როცა პირველი კულტურული აფეთქებები, პირველი აი ცივილიზაციების და კულტურების პირველი აფეთქებები ხდება კავკასიაში, ეს არის თრიალეთის კულტურა ჯერ, მე ახლა არაფერს ლაპარაკობ უფრო ადრეულ ყარარაქსის კულტურაზე, შემდეგ ეს არის კოლხური, ბრწყინვალე კოლხური კულტურა, მანამდე იყო ბრწყინვალე თრიალეთის კულტურა, აი აიეტის სამეფო, და სწორედ აი ამ დროს აი აქ ჩვენ ხედავთ, რომ მთელი აფხაზეთის ტერიტორია ინტეგრირებულია იმ საერთო კულტურაში, რასაც კოლხური კულტურა ეწოდება და რასაც უკვე ჯერ ასურული, ურარტული და სხვა წყაროები გვიდასტურებენ. მართალია იქ მწირია მონაცემები ამ ასურულ, ურარტულ წყაროებში, ხეთურ წყაროებში, გას პრაქტიკულად არ არის, მაგრამ ერთი რამ უდავოდ უნდა ითქვას და ეს ფაქტია, რომ არქეოლოგიური მონაცემები, კულტურის წამყვანი ელემენტები, რაც ჩვენ გვაქვს სოხუმში, იგივე გვაქვს ბათუმში, იგივე გვაქვს ზუგდიდში, იგივე გვაქვს ქუთაისში, ამ დროს მე ვამბობ, მაშინ არც ბათუმი არსებობდა, არც ქუთაისი, ეს იყო კოლხური კულტურა, სხვა სახელები იყო, ლაპარაკობ ჩვენ ქრისტეს დაბადებამდე პერიოდზე, ხომ? ეს გვიამბრიჯაოსა და ადრეკინის ხანა და მერე ანტიკური ხანა მოსდევს. ამდენად ეს რეგიონული იდენტობა სახეზეა. შესაბამისად კოლხური კულტურის შექმნაში ქართველ ტომებთან ერთად, ქართველ ხალხებთან ერთად, ახლა ტომები ეს მაინც კომუნისტური გადმონაშთია, უკვე არქეოლოგიაში, როგორც დასავლეთის არქეოლოგიაში და ამერიკის, აი ლუის ბიმფორდის მიერ შექმნილ ახალ არქეოლოგიის ცნობილი, აქ ყოველთვის ხმარობენ ხალხებს. ის ხალხები, რომლებიც იქ ცხოვრობდნენ, ერთ-ერთი ხალხი, შეიძლება ვივარაუდოთ, მაინც აი ჩრდილო-დასავლეთ აფხაზეთში, ეს რა თქმა უნდა, სადაც თავისებური ლოკალური კულტურა დასტურდება კოლხური კულტურის, რა თქმა უნდა, უნდა ვივარაუდოთ, რომ აი ჩვენი
ჩვენი ძმები, ჩვენი ახლობლები, ჩვენი ნათესავები აფხაზების წინაპრები შეიძლება ყოფილიყვნენ. მე არა ვარ ეთნიკური კულტურების კვლევის სპეციალისტი. ამიტომ აქ რამე ისეთი შეცდომა რო არ მომივიდეს, ამას არ განვარცხობ, მაგრამ ერთ რამეს ვიტყვი, რომ რასაც არქეოლოგია შეეხება, არქეოლოგია ერთ მნიშვნელოვნად მიუთითებს იდენტობაზე ქართველი და აფხაზი ხალხების, ისევე როგორც დიოსკურების შესანიშნავი სიმბოლური გამოსახულება, რომელიც დღეს სოხუმის ძველწათა აღრიცხვის მეხუთე საუკუნით თარიღდება და სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის დროშაზე მარცხნივარის გამოსახული, ჩვენ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ პარლამენტის ერთ-ერთ კომიტეტთან, აი ჰერალდიკის კომიტეტთან, რომ ესეთი ლამაზი გერბი, ლოგო, რაც დღეს სოხუმის უნივერსიტეტს აქვს, ნუ ბევრი ამბობა იმ და ლამაზი ლოგო, მაგრამ დიდი შინაარსია ბატონო შოთა ჩადებული ქართველი და აფხაზი ხალხების ქრისტეს დაბადებამდე მეხუთე საუკუნეში, რომ ჩვენ ვართ ამ კუთხის ჭირისუფლები, ჩვენ ვართ ამ კუთხის მემკვიდრეები, ჩვენს აფხაზ ძმებთან ერთად. მე ღრმად ვარ დაბრწმუნებული, მე ბუნებით ოპტიმისტი კაცი ვარ, ცხოვრება არ არის მარტივი, ათასნაირი სირთულეებია ცხოვრებაში, მაგრამ ღრმად ვარ დაბრწმუნებული, რომ სიმართლე იზეიმებს, სხვანაირად ცხოვრებას აზრი არ ექნებოდა უბრალოდ, რადგანაც პირდაპირ განვაცხადებ, მოხდა დიდი ისტორიული უსამართლობა, როცა ქართველი ხალხი, უძველესი კოლხეთი, მერე ეს იყო ლაზიკა და ქართველი ხალხი იქნა გამოდევნილი ძალისმიერი მეთოდებით, იმიტომ რომ ჩვენს ჩრდილოეთ მეზობლებს მოუნდათ ამ რეგიონის ოკუპაცია. თურმე ჩვენ ოკუპაციას რო ვლაპარაკობთ, თურმე ეს არ არის სწორი მათი ინტერპრეტაცია. სიამდვილეში კი მოხდა ოკუპაცია ქართველი ხალხის ახლა ეთნიკური წმენდა, მოხდა დიდი უსამართლობა და აი ეს უნდა გასწორდეს, მაგრამ გასწორდება სწორედ აი ასეთი ღონისძიებებით, ასეთი შეხვედრებით, სიყვარულით, რადგანაც სიძულვილს და ბოროტებას, სიძულვილით და ბოროტებით ვერავინ ვერ ამოკვეთს. ჩვენ უნდა ვანახოთ თუ სულიერად როგორი მაგლები ვართ, როგორ შეგვიძლია ჩვენ სიყვარული, როგორ შეგვიძლია ძმობა, შენება და სწორედ ისეთი ქვეყანაა დღეს საქართველო, სადაც ყველაფერი შენდება. მაპატიე სიტყვა გამიგზელდა, მაგრამ აქ ისეთი საკითხებია, მით უმეტეს იდენტობაზე, აფხაზების კულტურულ იდენტობაზე იქნება საუბარი. მინდოდა ზოგიერთი ჩემი დაკვირვება ამ საკითხზე მეთქვა თქვენთვის, ის არის ძალიან ზოგადი, აქ შეიძლება ძალიან დიდხანს თქვა მეცნიერული დისკუსია გავმართოთ, მაგრამ მე სწორედ იმ ადამიანებს მინდა დავუთმო თქვა ასე თქვა ტრიბუნა, რომლებიც დღეს ემზადებოდნენ მოხსენებისათვის. დიდი მადლობა ბატონო შოთა და პატვისცემულო საზოგადოება. მადლობა ბატონო ჯონი. მე უნდა ვთქვა, რომ ეს ადამიანები, რომლებიც მოხსენებას წარმოადგენენ, არამარტო სამეცნიერო თვალსაზრისით, არამედ იდეურათაც მოტივირებული ხალხია და კარგია, რომ ამ ადამიანებმა გადაწყვიტეს, პირველი ნაბიჯი გადაედგათ ამ მიმართულებით და ვფიქრობ, ეს ნაბიჯი პირველი არ იქნება, იმიტომ რომ მთავარია დაწყება, თორე შემდეგ უკვე გამოჩნდებიან ადამიანები, რომლებიც დიდი ენთუზიაზმით ჩაერთვებიან ამ საქმიანობაში, მაგრამ ჩვენ ვართ ორიენტირებული პროდუქტზე, უნდა გამოჩნდეს რა არის და რა კეთდება და ეს პირველი ნაბიჯი ამ თვალსაზრისით უკვე გადადგმულია. ამ ადამიანებთან მე დიდი ხნის ურთიერთობა მაკავშირებს და ამიტომ ჩემთვის ძალიან სასიხარულო იყო დღევანდელი სხდომის გამართვა. ბატონ თემურ, გთხოვთ. მოგეხსენებათ, ნებისმიერი მეცნიერისათვის, ნებისმიერი მკვლევრისათვის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი სანატრელი გახლავთ ღირსეული მკითხველი და ღირსეული მსმენელი. დღეს სწორედ ალბათ ის შემთხვევა, როდესაც ჩვენ მკვლევრებს მოგვეცა საშუალება ჩვენი ნაკვლევის პირველი შედეგები გაგიზიაროთ და ვიცით, რომ აქ ის აუდიტორია შეკრებილი, ის საზოგადოება, რომელსაც ძალიან აინტერესებს ის საკითხი, რაზეც ჩვენ ვიმუშავით. ამისათვის, რომ ჩვენ იმის გამო, რომ ჩვენ ეს ამის საშუალება მოგვეცა, მე მინდა უღრმესი მადლობა მოახსენო ბატონ შოთა მალაშხიას პირველ რიგში, ბატონ გოგი მაისურაძეს და მთელ კომისიას, ვინც ხელი შეგვიწყო ამ საქმეში. ხო, ჩვენი კვლევა ეხებოდა აჭარაში მოსახლე აფხაზთა ეთნიკური და ენობრივი იდენტობის კვლევას. ჩვენ ამისათვის შევიმუშავეთ კითხვარი, რომელიც განკუთვნილი იყო საგანგებო დამიზნებისაც, ეს არის თანამედროვე დონეზე შედგენილი კითხვარი, თუ თავის ქებაში ჩამიცვლით. ამის გარდა ჩვენ იქაური აფხაზები გამოკითხეთ ინტერვიუერების გზით და ვიწერდით მთელ ამ მასალას დიქტოფონზე
და ვიდეოზე. Გვაქვს საკმაოდ დიდი ფოტო არქივიც, რომელიც ასახავს იმ მუშაობას, რაც ჩვენი გავწიეთ. ჩვენთვის სასიამოვნო და სასიხარულო იყო ის, რომ მთელი მუშაობის განმავლობაში, აჭარაში მუშაობის განმავლობაში, არ შეხვედრია არც ერთი ადამიანი, ვისაც სურვილი გაუჩნდებოდა თქვათ რაიმეში ხელი შეეშალა პირიქით. ყოველნაირი ხელი შეწყობა ჰქონდა ამ თვალსაზრისით და ამის გამო მე მინდა მათ დაუსრულებლად მადლობა მოახსენო. ხა კონკრეტული შედეგების შესახებ. ჩვენ წინასწარ შედეგებს წარმოგიდგენთ, რეგლამენტი რა თქმა უნდა დიდი არ აქვს, ამიტომ შევეცდები მაქსიმალურად მოკლედ ვისაუბრო. Პირველი ბლოკი გახლავთ ენობრივი იდენტობის საკითხები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ეთნიკური იდენტობის კვლევისათვის და კითხვა დასმული იყო, მოგეხსენებათ აი ესე, რომელია თქვენი დედაენა, რომელზე ძალიან საინტერესო პასუხები მივიღეთ. აღმოჩნდა, რომ გამოკითხულთა 54% აფხაზურს აღიარებს დედაენად, 50% ქართულს. შემდეგ საინტერესო სურათს იძლევა კითხვა, რომელი ენები იცით და როგორ. აქ საინტერესო ტენდენცია გამოჩნდა, რომ აი ამ კითხვის პასუხზე პასუხად მივიღეთ ძალიან საინტერესო ციფრები. კერძოდ, ყველაზე მეტი ცოდნა, ყველაზე ხარისხიანი ცოდნა არის ქართული ენისა. წერაც, კითხვაც და ლაპარაკიც ძალიან მაღალ დონეზე იციან იქაურმა აფხაზებმა, მაგრამ ეს იმას სულაც არნიშნავს, რომ მათ საკუთარი ენა ცუდად იციან, თუმცა პროცენტული მონაცემები წერისა და კითხვისა ძალიან დაბალია. ეს იმიტომ, რომ მათ სკოლა არ აქვთ იქ, აფხაზური სკოლა, და ბუნებრივია წერა-კითხვა იშვიათად თუ იცის იქაურმა აფხაზმა აფხაზურ ენაზე. მაგრამ ქართულზე უფრო მეტია მონაცემები რუსულის თვალსაზრისით, რუსული ცოდნის თვალსაზრისით. აი ეს ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი პარამეტრია ამ საკითხთან დაკავშირებით. და აჩვენებს, რომ აჭარაში გაქართველების პროცესი კი არ მიდიოდა, არამედ გარუსების პროცესი უფრო აქტუალური იყო, ვიდრე ვთქვათ ქართველობისკენ სწრაფად. თუმცა გაქართველების გარკვეული მონაცემები არსებობს და ეს ობიექტურად იხსნება, იმიტომ რომ ეს არ არის ძალიან დიდი კომპაქტური დასახლება, სულ 1600 კაცია, რომლებიც გაფანტულნი არიან ქალაქ ბათუმში და მის ახლომდებარე სოფლებში, და იმ სოფლებშიც დიდი არ არის, იმდენად დიდი არ არის რაოდენობა აფხაზებისა, რომ მათ შეენარჩუნებინათ საკუთარი იდენტობა. აქ ბუნებრივი პროცესები მიმდინარეობს, ეს არ არის დაგეგმილი და ხელოვნურად წარმართული პროცესი. შემდეგი კითხვა იყო, რომელ ენაზე მიიღეთ განათლება. აქაც დაახლოებით ზუსტად ერთნაირია მონაცემები. განათლება 55.8% აღმოჩნდა აფხაზურ ენაზე, ესე ქართულ ენაზე განათლება მიღებული ადამიანებისა, და ზუსტად ამდენივეა რუსულ ენაზე განათლება მიღებული. ესეც კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ აქ რუსიფიკაციის ხარისხი საკმაოდ მაღალი გახლდათ, და თანაც სკოლას ბუნებრივია მშობლები თვითონ ნებაყოფლობით ირჩევდნენ და ერჩივნათ რუსულ სკოლაში მიებარებინათ საკუთარი შვილები, ვიდრე ვთქვათ ქართულში. დედის ეროვნებაც ერთ-ერთი განსაზღვრული ფაქტორი გახლავთ და აქაც საკმაოდ საინტერესო მონაცემებია. აფხაზი ეროვნების დედები გამოკითხულთა 54% ხავთ, ხოლო ქართველი 46%, თურქი 4.1%. სხვა ეროვნების დედები ყოველ შემთხვევაში ჩვენს მასალაში არ გამოვლენილა. აი იცოდა თუ არა დედამ აფხაზური ენა. აქაც საინტერესო მონაცემები გვაქვს. აფხაზური ენის მცოდნე დედათა რაოდენობა არც ისე დაბალია, 58.3%, და არამცოდნეთა რაოდენობა სულ 25%, და ის 25%-ის, რაც თქმა უნდა, არააფხაზები არიან. აქ საინტერესოა ის, რომ ამ დედათა შორის, ვინც იცის აფხაზური ენა, იგულისხმებიან არა მარტო საკუთრივ აფხაზი დედები, არამედ ქართველი დედებიც, რომლებმაც იციან, ისწავლეს მეუღლის პატივისცემის გამო მეუღლის ენა და შვილებს საკუთარ ენაზე ზრდიდნენ. შემდეგი კითხვა, მამის მიერ ენის ცოდნას ეხება. აქ პროცენტული რაოდენობა საკმაოდ მაღალია, მამების მხრიდან 70%-ია და არამცოდნეთა დაბალი პროცენტია, 16%-ია სულ. მაგრამ საერთოდ ზოგადი კანონზომიერება მოიხსენებათ, რომ მამის
მიერ ენის ცოდნა ყოველთვის არ განსაზღვრავს შვილის მიერ მისი მამის ენის ცოდნას. Შემდეგ არის მეუღლეთა მიერ მეუღლეთა ეროვნება. Ძალიან მაღალი პროცენტია ქართველი მეუღლეებისა, 62% ქორწინებითი ურთიერთობისა. Ერთი მხრივ ეს შეიძლება საგანგაშოც იყოს და ამას ჩვენ ვერაფერს მოუხერხებთ, იმიტომ რომ ეს ბუნებრივად მიმდინარე პროცესია, ძალით სახელმწიფო არ აქორწინებს ადამიანებს ერთი მეორეზე, მაგრამ თავისთავად ეს ფაქტი კიდევ ერთ რამეს გვიჩვენებს, რომ აფხაზისათვის ქართველი ყველაზე საუკეთესო საქორწინო პარტნიორია და ეს სწორედ ამ ციფრებშია ასახული. აი მეუღლეების მიერ ენების ცოდნის ხარისხი არც ისე მაღალია, კაცმა რომ თქვას 46%-ია სულ, მაგრამ ნუ აქაც ბუნებრივად მიმდინარეობს პროცესი, აქ სახელმწიფო ისევ ვერაფერში ჩაერევა. აი სურვილი, რა ენაზე სურთ რომ ისწავლონ მათმა, რა ენას სურთ იცოდნენ მათმა შვილებმა, აი აქ ძალიან საინტერესო სურათია. ნახევარი გამოკითხულებისა აცხადებს, რომ უნდა რომ მისმა შვილმა აფხაზური ენა იცოდეს, 75% თვლის, რომ მისი შვილისათვის სავალდებულოა ქართული ცოდნა, ინგლისურის ცოდნის ხარისხი ძალიან მაღალია, მაგრამ მასზე მაღალი აღმოჩნდა რუსული ენის ცოდნის სურვილი. და ეს საბჭოური ინერციაა ჯერ კიდევ, რომელიც ამ შემთხვევაში არამარტო აჭარელ აფხაზებში, არამედ ჩვენთანაც თბილისშიც საკმაოდ საგრძნობია. Სხვა რომელი ენის სწავლას ურჩევდა მშობელი თქვა თავის შვილს, აქაც საინტერესო მონაცემები გვაქვს. ახლა შეიძლება დრო მოვიგოთ სოფო და იქნებ ცოტა სწრაფად გადავიდეთ მომდევნო საკითხზე. აი შვილებმა იციან თუ არა აფხაზური ენა? ეს შეიძლება ვთქვათ, რომ საკმაოდ მტკივნეული თემაა თვითონ აფხაზებისთვისაც და ჩვენთვისაც, იმიტომ რომ თუ ეს ენა გაქრა, აჭარაში წარმოდგენილი აფხაზური ენის ის ვარიანტი, რომელიც თვითონ აფხაზეთში აღარ დარჩა, პრაქტიკულად არ არის იქ წარმოდგენილი. ეს არის დღევანდელი გაგრის რაიონის, გუდაუთის რაიონის დიდი ნაწილის მოსახლეობის ენა, რომელიც 1878 წლის შემდეგ იქ უკვე საერთოდ არ არის წარმოდგენილი. ამავე რეგიონიდან წასული აფხაზები თურქეთში ცხოვრობენ, მაგრამ ნუ აქ ჩვენ გული იმაზე შევთქვა, რომ გვინდა რომ გადარჩეს ეს მეტყველება, სწორედ ის უნიკალური ხედვა სამყაროსი, რომელიც იმ დიალექტშია და სამწუხარო რომ დაბალია მონაცემი ამის ცოდნისა. აი ესეც ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა იყო, ჩამოთვალეთ ენები, რომელთა გამოყენებაც გიწევთ ყველაზე ხშირად. აფხაზური აქ აღმოჩნდა რომ დაბალ დონეზეა და ეს გასაგებია, ვინაიდან უმცირესობაა, კომპაქტურად ნაკლებად არის წარმოდგენილი, ამდენად მას სახლიდან გამოსვლის შემდეგ თავის დედაენაზე ურთიერთობა ნაკლებად უხდება. მაგრამ ქართულის გამოყენების ხარისხი ძალიან მაღალია. მაგრამ უცნაური აღმოჩნდა ის, რომ ინგლისურის გამოყენების ხარისხი მაღალია, ძალიან მაღალიც. და ეს ახალგაზრდები არიან, რომლებიც ინტერნეტით თუ სხვა რაღაცებით სარგებლობენ და ამდენად მათ აღნიშნეს თავიანთი მონაცემები. თურქული ცოდნაც ძალიან დაბალი არ არის, გაცხოვრობ თქოს 8.3-ია. შემდეგი ცხრილი, აი ოჯახის წევრებს შორის სალაპარაკო ენა აღმოჩნდა, რომ ქართულია უმრავლესობისათვის, მეორე ადგილზე რუსულია ისევ, რაც ასევე ძალიან საინტერესოა, და აფხაზური მხოლოდ 20.8%-ია ოჯახებისა ამ შემთხვევაში. ხო, აი ეს ძალიან საინტერესო კითხვა, უნდა იცოდნენ თუ არა აჭარაში მოსახლე აფხაზებმა ქართული ენა კარგად? ამ კითხვას უპასუხა დადებითად 87%-მა. და არავის უთქვამს, რომ საჭირო არ არის ამის ცოდნა. ეს რა თქმა უნდა ნიშნავს, რომ ენობრივი იდენტობის შეგრძნება მათში ძალიან მაღალია და უნდათ, რომ ეს ენა იცოდნენ. მაგრამ აი რატომ უნდა იცოდნენ? აქაც ძალიან საინტერესო პასუხები მიიღეთ. ყველაზე მაღალი აღმოჩნდა მონაცემი იმ პასუხისა, სახელმწიფოს პატივისცემის გამო უნდა იცოდნენ ქართული, უკაცრავად აქ ქართულს ეხება აფხაზებმა. მერე მოდის უკვე აქაური აფხაზები თავს ქართველებადაც მიიჩნევენ, აი ეს კითხვა, ეს პასუხი და მერე დანარჩენი კითხვები, პასუხები, რომლებიც ასევე საინტერესოა. ხო, ნუ ახლა აი აფხაზურის ენა რატომ უნდა იცოდნენ, ამის მომდევნო ცხრილშია წარმოდგენილი. აი აქ 50% თვლის, რომ ეროვნების შენარჩუნებისათვისაა მნიშვნელოვანი საკუთარი ენის ცოდნა და ეს რა თქმა უნდა ობიექტურად მართლაც ასეა,
ასეც უნდა იყოს, მაგრამ ეს მათ ესმით. Და უფრო მაღალია პასუხი თავს აფხაზებად მივიჩნევთ და ეს ასევე ბუნებრივია. Ანუ ეს არის ორი განსაზღვრული მონაცემი. Აი ეთნიკური იდენტობის საკითხებიც ძალიან საინტერესო სურათს გვაძლევს. Აქ აი ამ კითხვაზე რათვისები მიგაჩნიათ აფხაზი კაცის ყველაზე დამახასიათებელ კარგ თვისებად აღმოჩნდა რომ ძალიან დიდი სპექტრია პასუხებისა. Აქ რესპონდენტებს საშუალება ჰქონდათ თავის თვითონ და ჩაეწერათ რა მიაჩნიათ მათ ყველაზე მნიშვნელოვნად. Აი პროცენტული მონაცემებით ზრდილობა აღმოჩნდა პირველ ადგილზე, უმცროსის პატივისცემა მეორე ადგილზეა, შემდეგ მოდის სინდის ნამუსი, მერე სტუმართმოყვარეობა და მერე დანარჩენი უკვე იკლებს ერთგულება, პატიოსნება და აი ძალიან დაბალია 4.1% სიმტკიცე, ხასიათი, ხელგაშლილობა და ცოტა იუმორით შეიძლება გაურიოთ ალბათ, ერთ-ერთი საინტერესო პასუხი იყო ცოლს არ ალაპარაკებს ზედმეტად აფხაზიო და ეს არის კარგი თვისება ერთ-ერთმა რესპონდენტმა აღნიშნა. შემდეგი აი რამდენად შემოინახეს ეს კარგი თვისებები აჭარაში მოსახლე აფხაზებმა, მიაჩნიათ რომ უმრავლესობა თვლის რომ კარგად შემოინახეს, მეორე ადგილზეა საშუალოდ და ცუდად არც ერთ არ მიაჩნია, ცუდად შეინახეს. თუმცა ობიექტურად თუ იტყვის კაცი, ბევრი თვისება მათ უკვე შერჩენილი აღარ აქვთ. აი ესეც ძალიან საინტერესო შეიძლება ითქვას პოლიტიზებული კითხვა იყო, ვინ მიგაჩნია დამნაშავედ აფხაზთა მოხაჯირობაში. აღმოჩნდა რომ აფხაზთა 58% დამნაშავედ მიიჩნევს რუსეთის იმპერიას, მეორე ადგილზე ამ თვალსაზრისით არის ოსმალეთის იმპერია 33%, ჩერქეზები და უბიხები რა თქმა უნდა არავითარ დამნაშავები არ არიან და ქართველი ხალხი 4%-მა ჩათვალა დამნაშავედ. Ну, რა თქმა უნდა, ეს საინტერესოა კომენტარის და კვლევის თვალსაზრისით. Თქვენი აზრით, აი ვინ ხართ? Აი წეღან აქ საუბარი იყო ბატონ ჯორის საუბრობდა სწორედ რეგიონულ თვითშეგნებაზე და სხვაზე და აი აქ ვინ ხართ თქვენ? აღმოჩნდა რომ ყველაზე პირველი ნიშანი რესპონდენტებისთვის იყო ის რომ ის არის აფხაზი. Ანუ ეთნიკური იდენტობა მისთვის ყველაზე ძვირფასია. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ მაჰმადიანი, ქრისტიანი და კავკასიელი ზუსტად ერთნაირი მონაცემებით არის წარმოდგენილი. ანუ მათ ეს სამივე ნიშანი, რელიგიური და კავკასიელობა ძალიან დიდ და მნიშვნელოვან ფაქტორად მიაჩნიათ. სხვათა შორის, აი კავკასიელობა, ქალბატონი მანანა და ბატონი მერაბი დამეთანხმებიან, უცხოელების მიერ საქართველოში ჩატარებული კვლევების შედეგადაც კავკასიელობა მაგალითად საქართველოში მოსახლე აზერბაიჯანელებისთვისაც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი იდენტობის მახასიათებელია. Და აი ესა ის რაც გვაერთიანებს და რაც ერთმანეთთან გვაკავშირებს. შემდეგ აი მეორე კითხვა, ვინ ხართ მსოფლიოს რეგიონული დაყოფის მიხედვით? 40%+ ისევ კავკასიელობას აყენებს პირველ ადგილზე. ევროპელია, ევროპელობა არის მეორე ადგილზე 33%-ისათვის და აზიელობა 26%-ისათვის. დანარჩენი ნიშნები რელევანტური არ აღმოჩნდა. Და აი ეს კითხვა, რომელი ნიშნებია მთავარი ქვეყნის მოქალაქისათვის? აქ ესე იგი მოქალაქის შეგნება ძალიან მაღალია კანონმორჩილების მონაცემი, მეორე ადგილზეა სახელმწიფო ენის ცოდნა და შემდეგ სამხედრო ვალდებულება, გადასახადების გადახდა და ყველა დანარჩენი ძალიან დაბალი პროცენტითა. Და რომელი ხალხია თქვენთვის ყველაზე ახლობელი საქართველოში? აღმოჩნდა რომ აფხაზისათვის ბუნებრივია თავისი ეროვნების გარდა ყველაზე ახლობელია ქართველი, შემდეგ ძალიან მაღალი აღმოჩნდა რუსების მონაცემი და სომხებისაც. მაგალითად მე პირადად არ ველოდი თუ სომხების შესახებ ასეთი მაღალი იქნებოდა პროცენტული მონაცემი. Და აი ეს კავკასიაში რომელი ხალხია ყველაზე ახლობელი? აქ კონკურენციის გარეშე დგას ქართველები პირველ ადგილზე, შემდეგ თანაბარ დონეზე არიან ადიღელები, ყაბარდოელები და რუსები, ისევ რუსები. ანუ ეს ფაქტორი აქ ძალიან ხშირად, რუსული ფაქტორი ძალიან ხშირად ფიგურირებს და ეს გასათვალისწინებელია სხვა მონაცემების საერთოდ კვლევისთვის. მიგაჩნიათ თუ არა რომ აჭარაში მოსახლე აფხაზების ინტერესების საგანგებოდ განხილვა საჭიროა სხვადასხვა ორგანიზაციის მიერ? აქაც საინტერესო პასუხები მიიღეთ. 37% მიიჩნევს რომ ჩვენ ისეთივე მოქალაქეები ვართ როგორც სხვები და არ ფსურს ეგზოტიკურ მოვლენად განმიხილავდნენო. მეორე ნაწილი 25% მიიჩნევს რომ
ამ ორგანიზაციათა უმრავლესობა, ანუ ვინც იმუშავებს ამ საკითხზე, ჩვენით ფულს აკეთებს, ალბათ ჩვენს გვიგულისხმეს ამ შემთხვევაში, მაგრამ ფულს სამწუხაროდ ვერ ვაკეთებთ და ეს სრულიად ზედმეტია, ფიქრობს 25% გამოკითხულებისა. დანარჩენები, დანარჩენი პასუხები ნულის ტოლი აღმოჩნდა და რა ნიშნები აერთიანებს აფხაზებსა და ქართველებს. ეს ძალიან საინტერესო, ანუ მათი ხედვა ქართველების მიმართ დამოკიდებულების საკითხისადმი. ეს არის პირველ ადგილზე დგას გენეტიკური ნათესაობა და სხვათა შორის არც ერთ მათგანს, ვინც ჩვენ გამოკითხეთ, არ აქვს არც ეთნოლოგიური განათლება, არც ენათმეცნიერული განათლება, რომ ეს საკითხი ცოდნო და ეს კოლექტიური მეხსიერების ასახვა, ანუ აფხაზ ხალხში გავრცელებული თვალსაზრისის თვალნათელი მაგალითია. მეორე ადგილზე სარწმუნოება აღმოჩნდა, შემდეგ მოდის უკვე თანაბარ დონეზე ადათები და ტრადიციები, ზნეობრივი პრინციპები, ენა გაცილებით უფრო დაბალ საფეხურზეა და პოლიტიკური ორიენტაციას გაცილებით ნაკლები მნიშვნელობა აქვს. ანუ აფხაზისათვის პოლიტიკური პრინციპი კი არ არის მთავარი ქართველთან ურთიერთობაში, არამედ ის, რომ ჩვენ ვართ საერთო წარმოშობის ხალხები და ეს გენეტიკური მეხსიერება მათთვის ყველაზე ძვირფასია. და სად სურთ იცხოვრონ მათმა შვილებმა? ამ კითხვაზე უმრავლესობა უპასუხა, რომ სადაც მე ვცხოვრობ, იქ მინდა, რომ ჩემმა შვილმა იცხოვროსო. ევროპაში ძალიან ცოტა, მეუთითა 4.11%-ია და თვითონ აერჩიონო თქვა 8%-მა. და ასევე ძალიან საინტერესო აღმოჩნდა კითხვები, რომლებიც ეხება ერთი ტიპისა, რომელი ისტორიული გმირია თქვენი იდეალი. დავით აღმაშენებელი სულ ცოტამ უპასუხა, სხვათაშორის 12 ადამიანმა, აქედან სამმა უპასუხა, რომ დავით აღმაშენებელია მისთვის ესე ისტორიული გმირი იდეალი, ლეონ მეფეა ორისთვის, შამილი ორისთვის, წმინდა გიორგი, ილია ჭავჭავაძე, რატომღაც ჩინგის ყაენიც აღმოჩნდა ამ სიაში და სტალინი თითო რესპონდენტმა მიუთითა. შემდეგ, რომელი ისტორიული ფაქტი მიგაჩნია თქვენი ხალხის ეროვნულ სიამაყედ? და აქ პრაქტიკულად ძალიან საინტერესო პირველი პასუხი: დიდგორის ომი. ორმა რესპონდენტმა აღნიშნა 6-დან თავისუფლება, დავით აღმაშენებელი რატომღაც ისტორიულ ფაქტში დაასახელეს აქაც, გაეროში ინტეგრაცია, საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა თითო რესპონდენტმა. ეს ძალიან მაღალი პროცენტია, იმიტომ სულ 12-მა კაცმა უპასუხა. და ისტორიული ფაქტი, რომელიც მიგაჩნია თქვენი ხალხის ეროვნულ სირცხვილად, ერთი თითო მაგალითი დაასახელეთ, თხოვდით სამწუხაროდ, ну, უმრავლესობა აღნიშნა, რომ ასეთი ფაქტი არ არსებობს და ერთმა ბაზალეთის ომი მიიჩნია თავისი ხალხის სირცხვილად. ანუ ის ქართული საქართველოს ისტორია მისთვის იმდენად ძვირფასია, რომ ბაზალეთის ომი მისთვის მისი ტკივილიცა. რა არის თქვენი ხალხის მთავარი ღირსება? Ну, აქ როგორც ხედავთ, საინტერესო მონაცემებია. სტუმართმოყვარეობა პირველ ადგილზე, შემდეგ მოდის ერთგულება, მერე მოდის სამართლიანობა, მორწმუნეობა, გულუხობა და ყველაფერი დანარჩენი. და მთავარ ნაკლად რას დაასახელებდითო? ამაზეც თავი არიდეს პრაქტიკულად ამ კითხოს და ეს სრულიად გასაგებია ფსიქოლოგიურად. რამდენიმე კაცმა უპასუხოსულ, სიზარმაცე დაასახელა 4-მა რესპონდენტმა, კარჩაკეტილობა 3-მა, უსამართლობა, სიძუნწე, ორგულობა, ურწმუნობა თითო რესპონდენტმა დაასახელა. და ნათესავები აღმოჩნდა გამოკითხული ესე 11 ადამიანიდან, ვინც უპასუხო ამ კითხოს, 9-ს აფხაზეთში, 2-ს არა. თურქეთშიც ასევე თითქმის თანაბარია, 4-ს ყავდა, 5-ს არა. და უცხოეთში წასული უმრავლესობისა ნათესავი უმრავლესობისა არ აღმოჩნდა. აი, ეს არის მონაცემები. მე ბოდიშთი ცოტა მეტი დრო წავიღე ალბათ, ვიდრე განკუთვნილი იყო, მაგრამ იმდენად საინტერესო იყო ზოგიერთი მონაცემი, რომ არ შემეძლო მათზე ყურადღების გამახვილება. დიდი მადლობა. პირიქით მადლობთ ბატონ თემ ქალბატონ მანანა. ჩვენ დავინაწილეთ თემატურად ის მასალა, რომელიც ხელთა გვაქვს და მე მერგო წილად რელიგიური ორიენტაციის დახასიათება იმ
აფხაზურ მოსახლეობაში, რომელიც აჭარაში ვნახეთ და აგრეთვე შევეცადე ეს ანალოგიური საკითხი მომეძებნა სპეციალურ ლიტერატურაში, სპეციალურ საველე კვლევებში, აგრეთვე საველე კვლევებში, რომელიც ჩაატარეს რუსებმა და არარუსებმა, მაგრამ რუსეთის ფედერაციის, ასე ვთქვათ, მოქალაქე მეცნიერებმა ჩრდილოეთ კავკასიაში. ხა ამ რატომ საგანგებოდ რელიგია? მაგალითად მივიჩნიეთ, რომ თქვენთანაც გამოგვეტანა მსჯელობის საგნად. იმიტომ რომ რელიგიური იდენტობა შეიძლება იყოს ის ელემენტი, ის საყრდენი, რომელზედაც ჩვენ იქნება მოახერხოთ და დავაყრდნოთ სამშვიდობო და უშოთ ფიქრი ან კონცეფცია, ერთ-ერთი ის ასპექტი იყოს. და გარდა ამისა, ჩვენ საერთოდაც თუ არ გვეცოდინება კომპლექსურად ის მოსახლეობა, რომელთანაც აღარ გვინდა ვარჩიოთ, ასე ვთქვათ, მხოლოდ საკამათო საკითხები და არ გვეცოდინება თვითონ რა აღელვებს ამ მოსახლეობას დღეს, მაშინ ჩვენ ვერანაირად ვერ გავხდით ჩვენ სამეცნიერო კვლევებს პრაგმატულად სასარგებლო საგნად. და საუბარია იმაზე, რომ ახლა აფხაზები, რომლებიც ცხოვრობენ აჭარაში, ჯერ ერთი სუფთად აფხაზური ოჯახების სახე ჩვენ არ გვინახავს. მეორე, იმიტომ რომ ისინი ძირითად შერეული ოჯახების წარმომადგენლები არიან. მეორეც, მათ ძალიან კარგად იციან ეს 1886 წელი მუჰაჯირობის ფაქტი, როდესაც ისინი გადასახლებულები იყვნენ თავისი საცხოვრისიდან აჭარაში, რომელიც თავად არ იყო საქართველოს იურისდიქციაში ამ მომენტისათვის და თურქეთის დაქვემდებარებაში იყო. ამდენად, როდესაც დროის მიერ მოტანილი, ასე ვთქვათ, ცვლილებების საფუძველზე აჭარა კვლავ დაბრუნდა საქართველოში, ეს აფხაზი მოსახლეობა საქართველოს სახელმწიფოს ნაწილი გახდა იმ მიწებზე, რომელიც, ну, ყოველშემთხვევაში ისტორიულად მათი პრეტენზიისაგან არ წარმოადგენს. და ამასთანავე ეს მოსახლეობა აჭარაში სხვადასხვა მკვიდრობის ინსტინქტად, ის ძალიან მნიშვნელოვნად მიიჩნევს ეს მოსახლეობა, რომ სადავო მიწაზე არ ცხოვრობდა. ეს როგორც ჩანს, ეს თემა იმდენად კიმნეული სახით დატრიალდა მთელ აი ამ საბედისწერო 90-იანი წლებიდან, რომ მათ კიდევ მოისურვეს ამაზე ხაზის გასმა, რომ ჩვენ ვცხოვრობთ მიწაზე, რომელიც ადრე იყო ჭაობები, რომელიც არავის არ ეკუთვნოდა და ჩვენი შრომით გადავაქციათ ის სასარგებლო მიწებად და ამით, ასე ვთქვათ, მკვიდრობის მენტალობას ისინი ამართლებენ. და როგორც ჩანს, პატივისცემას იწვევს აი ეს მათში და ჩვენ ეს უნდა გავითვალისწინოთ, როდესაც დავუშვათ ეტიკეტს, ჩამოვაყალიბებთ ერთად ურთიერთობებისას. აი ეს მოსახლეობა ამდენად აჭარაში თავის ინტეგრირებით დაინტერესებულია. მას უნდა, რომ თავს შინგრძნობდეს და მისი ყველა პასუხი ჩვენ არ უნდა მოგვეჩვენოს, რომ დაემთხვევა იმ პასუხებს, რომელიც აფხაზეთში ამჟამად ცხოვრებ აფხაზებს, ასე ვთქვათ, აქვთ. და შესაბამისად, აი ეს მაჩვენებლები, რომელიც რუს მკვლევრებს ან ჩრდილოეთ კავკასიელ მკვლევრებს აქვთ აფხაზების იდენტობასთან დაკავშირებით, იქეთ, ასე ვთქვათ, საქართველოს აფხაზეთის აი ამჟამად არაჩვენი იურისდიქციაში მოხვედრილ ნაწილში, აი ეს მაჩვენებლები განსხვავებულია. ხა ყველაზე ფაქიზი სფერო, როგორც ჩანს, არის მეცნიერება. იმიტომ რომ სამეცნიერო საკითხების გამო ყველაზე მეტს მუშაობენ და წერენ აფხაზი სპეციალისტები და რუსები სტიმულირებულნი, ასე ვთქვათ, იმით რომ არ გამორჩეთ რაიმე აფხაზების აზროვნებაში. მიუხედავად ამისა, მონდომებული თვალი და საერთოდ ალბათ მეცნიერებმა მეტი უნდა იმუშაონ ამ საკითხებზე, ესე იგი იპოვის წინააღმდეგობებს რუსებსა და აფხაზებს შორის აფხაზეთის ისტორიასთან დაკავშირებით. ასეთ საკითხად გამოჩნდა რელიგიის საკითხები რუსების მიერ ჩატარებულ კვლევებში. ისინი, ასე ვთქვათ, ხაზს უსვამენ, რომ აფხაზები საერთოდ, ესე იგი, ერთი მხრივ აფხაზი სპეციალისტები
დღეს და რუსი სპეციალისტების გარკვეული ნაწილი ამტკიცებს, რომ ქრისტიანობა არის ის ფორპოსტი, რომელიც აფხაზების მკვიდრობას ამტკიცებს აფხაზეთის ტერიტორიაზე. Და უძველეს საუკუნეებში, სწორედ ბიზანტიის დაქვემდებარებაში მყოფი აბაზგის ეპარქია, ეს იყო აფხაზთა ეპარქია. Და იქ ქართველებს არაფერი არ ესაქმებოდათ და მერვე საუკუნეში გამოჩნდნენ მხოლოდ ქართველები, რომლებმაც თავისი გავლენის ქვეშ მოაქციეს აფხაზეთის, ასე ვთქვათ, ну, ტერიტორიები. Ახლა ამ კუთხით ისევ ის კვლევები, რომელიც საველე კვლევებს წარმოადგენს რუსების მიერ ჩატარებული, გვეუბნება, რომ აფხაზები ქრისტიანები არ არიან თავიანთი მიდრეკილებით და რომ ისინი არიან მკაცრი მონოთეისტური აფხაზური რელიგიის წარმომადგენლები, სადაც ერთღმერთიანი საკულტო სისტემა მოიაზრება ამ კონტექსტში. Აი, ჩვენთვის საინტერესო იყო, არის თუ არა აი ამ შემთხვევაში, ესე იგი, აჭარის აფხაზებისთვის ქრისტიანობის და სარწმუნოების მიმართ დამოკიდებულება აი ამ რუსების მონაცემის ეკვივალენტური. Და ჩვენ ნახეთ, რომ აფხაზები არ არიან მაინც და მაინც თავგადაკლული მორწმუნეები, რომელიმე, როგორც ვთქვათ, ჩამოყალიბებული, ასე ვთქვათ, აკადემიური კონფესიის თვალსაზრისით. მაგრამ სამაგიეროდ მათ დღესაც კი აქვთ გარეუბნის წყეში სალოცავი ადგილები აჭარაში და აი ადლიას წეს ეძახიან, სადაც ისინი ლოცულობენ. Და სხვათა შორის ყველა აფხაზი ძალიან კეთილგანწყობილი ღიმილით ამბობდა, რომ პრინციპში ძალიან ჩვენ წარმართები ვართ. Ანუ ახლა ერთი მხრივ ის ლოგიკა, რომ აფხაზები ადრე იყვნენ ფუნდამენტური ქრისტიანები, რომლებიც მერე წარმართები გახდნენ, არა, რასაც რუსული წყაროები გვეუბნება, ძალიან წინააღმდეგობრივია, იმიტომ რომ სოფლო პრაქტიკამ ასეთი რამე არ იცის. Და მეორე თვალსაზრისით, აი ეს აჭარის აფხაზები, რომლებსაც თავისი ძველი რელიგია მუჰაჯირობის დროს აქეთ გადმოყვათ, აგრძელებენ წარმართული, ასე ვთქვათ, საკულტო რიტუალების განხორციელებას. სხვათა შორის, როგორც ჩანს, ჩამოყალიბებული ეს რუსულ-აფხაზური კონცეფცია აი ამ რელიგიური თვალსაზრისით ბოლომდე არ არის, იმიტომ რომ აი ერთი მხრივ ხომ ეს ბესარიონ აპლიას დაქვემდებარებაში მყოფი აფხაზეთის ეპარქია ვითარდება ქრისტიანული ნიშნით და ჩვენი, ასე ვთქვათ, მონაცემებით 2007 წელს იქნა მაგალითად გამოტანილი გადაწყვეტილება, რომ აღდგენილიყო, ესე იგი, ოფიციალურად რუსულ აფხაზური კულტურსახურება ქრისტიანულ ეკლესიებში. ანუ ეს ბრძანებულება გამოვიდა ამასთან დაკავშირებით, თუმცა უფრო ადრეც დაიწყო ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, მუშაობა. ანუ ნომერი 4 განკარგულება აფხაზეთის საეპარქიო საბჭოსი, რომელიც 35 თვეს 2005 წელს ამბობს, რომ რუსულ აფხაზურ ენებზე უნდა მიმდინარეობდეს, ესე იგი, საეკლესიო მსახურება და რუსული, ასე ვთქვათ, სასულიერო მოღვაწეების, რუსი სასულიერო მოღვაწეების წილი აფხაზურ ქრისტიანულ ეკლესიის სისტემაში არის ძალიან მაღალი, გაცილებით უფრო მაღალი ვიდრე აფხაზურისა. Და ამავე დროს ხელისუფლება აფხაზეთში ხელს უწყობს პროცესს, რომ კულტურსახურება წარმართულ ტაძრებში აღდგეს. Ну, ტაძრები არ არის, ეს არის სალოცავი ადგილები. Და აი ამ სალოცავ ადგილებში და უნდა ითქვას, რომ ოფიციალური ხელისუფლება დადის ამ რიტუალებზე, ამ ღონისძიებებს ისინი ესწრებიან. ისინი გამოსცემენ განკარგულებებს ან დადგენილებებს, იღებენ, რომ მატერიალური დახმარება აღმოუჩინონ
აი ამ ასე ვთქვათ კულსახურებებს რამდენადაც იქ ავტორიტეტი ძალიან მაღალია ასეთი მონოთეისტური საკულტო ასე იგი მსახურებებისა და შესაბამისად შეიძლება ითქვას რომ ის გზა რომელსაც საქართველოს ეკლესია ძალიან საიმედოდ ხედავს რომ ქართული ეკლესიის მეგობრობა ასე ვთქვათ ქრისტიანულ მართლმადიდებლურ ქრისტიანულ მოსახლეობასთან აფხაზეთში აღდგენადია აი წააწყდება ალბათ გარკვეულ წინააღმდეგობას ან წარმართული საკულტო დაწესებულებების სახით ეს ერთი მხრივ და კიდევ მეორე საკითხი აქვს იეღოვას მოწმეების პრობლემა რომელიც სხვათაშორის არძინბამ თავის დროზე აკრძალა და დღეს ესე იგი 95 წლის 10 ოქტომბერს მისი ბრძანებულებით გადაწყდა რომ მთელ ტერიტორიაზე შეწყვეტილიყო ამ სექტის მოქმედება მაგრამ ამჟამად პარლამენტის თავმჯდომარე ადამიანის უფლებათა სფეროში აკაბა მიიჩნევს რომ ეს სექტა ადამიანის ფსიქიკაზე მოქმედებს და ნებას უთრგუნავს მას თუმცა არის პარლამენტის წევრთა ძალიან დიდი ნაწილი რომელიც ამბობს რომ ამ სექტას სრული გასაკანი უნდა ჰქონდეს რადგანაც მისი წევრების უდიდესი ნაწილი არის აფხაზი. ანუ აფხაზური მოსახლეობის მენტალობაზე ახლა მიმდინარეობს ძალიან დიდი ზეწოლა, რომ ისინი როგორმე გადანაწილდნენ, რაც შეიძლება ბევრ რელიგიურ რაღაცა მიმართულებებად და აი ამ ის ტოლერანტობა, რომელიც მათ ისტორიულად აქვს სხვადასხვა სარწმუნოების მიმართ, გამოყენებული იქნას ამ საზოგადოების რელიგიური კუთხით დაშლისათვის, რათა ჩვენ აღარ გქონდეს არაფერი საერთო, აი ის საერთო სარწმუნოებრივი და ტრადიციული, რომელიც არასოდეს არ გვაბრკოლებს ჩვენ და არ გვაბრკოლებდა ყოველ შემთხვევაში არც სხვა ეროვნებებთან და მით უფრო აფხაზებთან ურთიერთობის დროს. აი ამ მაჩვენებლებით მე ვფიქრობ თქვენ დამეხმარებით რომ ჩვენი კვლევების არ წამოგიყიათ ეს მონაცემები. მაშინ მე წავიკითხავ რომ ჩვენ აი ამ რელიგიური იდენტობის გამოკითხვისას მაგალითად ვნახეთ რომ აფხაზთა მნიშვნელოვანმა ნაწილმა, ну, ახლა ბატონმა თემურმაც აღნიშნა, რომ ჩვენ დაახლოებით 50-მდე რესპონდენტს შევხვდით. აქედან გარკვეული ნაწილი გაურბოდა ზოგ კითხვაზე პასუხს. არა იმიტომ, რომ ჩვენი ეშინოდათ, არამედ კარგად არ იყვნენ ჩამოყალიბებულნი ამ საკითხებთან დაკავშირებით. რელიგიური კითხვები ერთ-ერთ ასეთ საკითხს წარმოადგენდა, რომ მათ ბოლომდე არ ჰქონდათ მაგათ სუნიტი და შიიტი მათთვის არ იყო გარჩეული ერთმანეთისაგან, ვერ გპასუხობდნენ. ანუ ამბობდნენ, რომ მაჰმადიანები არიან, მაგრამ აი ამ კითხვაზე რომელია ჩვენ ასეც ჰქონდა შეტანილი კერძოდ. Ну, ისინი თავს იკავებდნენ, რომ მეპასუხათ. ახლა მართლმადიდებელი ქრისტიანი მათ უკეთ იცოდნენ, მაგრამ მე პასუხობდნენ რომ ისინი დიდად არ დადიან ტაძრებში მაინც და მაინც. თუმცა ჩვენ შევხვდით ეკლესიათა წარმომადგენლებს, მათ შორის შევხვდით მაგალითად მაჰმადიანურ წრეებსაც, რომლებმაც გვითხრეს რომ ბათუმში მათ საერთოდ არ აყავთ ასე ვთქვათ მლოცველები მაჰმადიანთა შორის. თუმცა ცალკეულ იმ დასახლებებში ჩვენ ნახეთ რომ არის რა თქმა უნდა მეჩეთები აგებული. მეჩეთები არა, მაგრამ სალოცავები მაჰმადიანური და ჯამეები. ახლა მაგალითად სურთ თუ არა რომ მათი შვილები იყვნენ მორწმუნეები. ესე იგი 90% მიიჩნევდა რომ ეს ასურველია. მიუხედავად იმისა რომ სარწმუნოებას მისდევდნენ ისინი, ვისთან გირჩევნიათ მეგობრობა, საქმიანი ურთიერთობა. 50% მიიჩნევს რომ მორწმუნესთან. მიუხედავად იმისა რომელია ის მორწმუნე, ჩვენ არ ვითხოვდით რომ ანუ სარწმუნოებას პატივის ცემით ეკიდებიან, თუმცა კარგად არ არიან ორიენტირებულნი ამ საკითხში. ახლა მაგალითად ვისთან უფრო უადვილდება ურთიერთობა. გამოკითხულთაგან 25% მაჰმადიან ქართველთან და აფხაზთან და 33% ქრისტიან ქართველთან და აფხაზთან. უნდა ვივარაუდოთ, რომ ზუსტად ასეთი პროპორცია ქრისტიან მაჰმადიანთა შორის დაუშვათ განაწილების დროს მაჩვენებელი. მე ხო ვფიქრობ, რომ ну, ჩვენ გვაქვს ასეთი მონაცემები, რომელიც რუსებმა დააგროვეს და აი ეს ჩავიკითხო და მე
თუ კითხები იქნება რომ რეგლამენტი არ გამოვიყენო ბოროტად იმას ვუპასუხებ. გამოკითხული 420 აფხაზი ყავთ, ესე იგი რუსებს, ეს არის ჯგუფი კრილოვი არის მისი ხელმძღვანელი, ეს არის რუსეთის მეცნიერებათა აკადემიის აღმოსავლეთმცოდნეობის ინსტიტუტის უფროსი მეცნიერ თანამშრომელი და მან ჩაატარა მხოლოდ ესე იგი გუდაუთისა და ისე რა ქვია გაგრის რეგიონის აფხაზთა გამოკითხვა, ანუ ეს მაინც კონკრეტული ადგილია და არა მთელი აფხაზეთი. აი აქედან ოღონდ ჯგუფი მუშაობდა საუკეთესო შესაძლებლობებით, როგორც იქ არის აღწერილი, ნუ ეს მთელი წიგნი არის მათი გამოცემა, სტატიებიც აქვთ. ძალიან ბევრი რამეა იქ საკამათო, მაგრამ ამ შემთხვევაში ხა ჩვენ არც მიზანი გვაქვს კამათის, თუმცა ეს კამათი შესაძლებელია და მე ვფიქრობ რომ კი არ უნდა ვიკამათოთ, არამედ მეცნიერებამ უნდა ადევნოს თვალყური რა საკითხებს იკვლევენ იქე და აქაც ვიკვლიოთ. ჩვენ ყოველთვის ყველა საკითხზე უნდა გქონდეს პარალელურად ჩვენი აზრი. ზოგჯერ რაღაცას გავიზიარებ, ზოგჯერ არ გავიზიარებ, მაგრამ შეუძლებელია. მათ აქვთ იმ ხელაკვლევები ჩატარებული, იმდენი კონფერენცია აიდენტობის საკითხებზე, აფხაზეთის წარმომავლობის საკითხებზე. მე ხა ბატონ ჯოდნის კათინაურსაც ვეტყვი რომ თქვენთან რომ ტარდება ამდენი კონფერენცია, თორემ სამეცნიერო კონფერენციების საკუთრება აფხაზეთის გამო მე მეტი არსად არ მინახავს, ასე ვთქვათ, სპეციალურად ჩატარებული, რომ მარტო აფხაზეთს ეძღვნებოდეს და ამაში მონაწილეობდეს არა ის ხალხი, ვინც გაუთავებლად საკუთარ წვენში იწვის, ანუ რომელიც ისედაც აფხაზეთის სატკივარით არის, ასე ვთქვათ, ნიშანდებული, თითქოს დანარჩენ ქართულ მეცნიერებას ეს ნაკლებად ეხებოდეს. აი რუსები ძალიან საჭირო როდოთ მიიჩნევენ ამ საკითხს. აი ისინი ამბობენ ამ 420 აფხაზიდან რომ მაგალითად 66% იყო მაჰმადიანი. მაშასადამე 2%-მა საერთოდ ვერ თქვა თავისი რელიგიური კუთვნილება. შეიძლება ითქვას რომ სადღაც 27% ესე იგი იყო 72 ურწმუნოდან, რომელიც თავის ესე იგი ტრადიციულ სალოცავებსაც აღიარებდა. ანუ იცით როგორ არის, ყველა აბსოლუტურად მაჰმადიანთა 66%. აი ეს 27% აი ურწმუნოთაგან მაგალითად, რომელიც 72 კაცი იყო, სულ ყველა თან ტრადიციულ სალოცავში დადის. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი მონაცემი გახლავთ, იმიტომ რომ ეს ტრადიციული სალოცავი როგორც ჩანს, ახლა გარკვეულად აი ბატონიშოთა ჩვენი საუბრების დროს აღნიშნა, რომ ჩვენს ხომ თაში ასეთი სალოცავები გვაქვს და ანუ ჩვენთვის ეს მენტალურად გაუგებარი მოვლენა არ გახლავთ და შესაბამისად ჩვენ არასოდეს არ გვიჭირდა აფხაზებთან თუნდაც ამ საკითხში ასე ვთქვათ ჰარმონიული თანაცხოვრება. ახლა თუ ჩვენ საერთოდ აღარ შევისწავლეთ ისინი ამ კულტის საკითხს დღეს როგორ უყურებენ და თუ ვერ შევისწავლეთ, იმიტომ ტერიტორიულად ჩვენ მათთან ვერ ხვდებით. არა ამ წუთში აჭარაში მაინც ჩვენ შერეულ ოჯახებს ხედავთ და თუმცა ხვდებით რომ მათაც აქვთ ეს პრიორიტეტი. Ну, ძალიან სასურველი იქნება თურქეთში რა ვითარება არის, იმიტომ რომ ესეც მუჰაჯირობის დროს გასული კოლექტივია, რომელზედაც ზეგავლენა ყოველ შემთხვევაში რუსებს არ მოუხდენია იმ მომენტის გარდა, როდესაც გაასახლეს ისინი. აი, შესაძლებელია ამ შეჯამებიდან ჩვენ რაღაცა საერთო იდენტობა, რელიგიური პორტრეტი დავხატოთ აფხაზი ადამიანის და მე ვნახოთ ჩვენთანაც ანალოგიური, ასე ვთქვათ, საკულტო და ქრისტიანული, ასე ვთქვათ, ერთობა ჩვენს მენტალობაში როგორ გამოიყურება და აი ამ პორტრეტებით იქნებ რაღაცა საერთო გზისკენ, ნუ ერთ-ერთ ელემენტში, ერთ-ერთ კომპონენტში მაინც ვიაროთ. და თავისთავად როგორც ჩანს ათეიზმი მაინდა-მაინც მათთან არასოდეს არ ფასობს, ესე იგი ან არც არიან გავრცელებული მორწმუნეები, მაგრამ არც მაინდა-მაინც ათეისტები. ძალიან ბევრი დისერტაცია არის დაწერილი, ძალიან დიდძალი ლიტერატურა არსებობს. ქართველებს ყველა დისერტაცია, ყველა ნაშრომი, რასაც კი მე გავწვდი, გადაკრავს მაინც რაღაცა მწარემწარეს, მაგრამ ესენი დიახ დავასრულებ, მაგრამ მათ თვითონ აქვს წინააღმდეგობრივი შეხედულებები და მე ვფიქრობ, რომ აი ეს წინააღმდეგობრივი მომენტები თუ ჩვენ ავითვისეთ კარგად და გავიაზრეთ, მაშინ შეიძლება გამოგვადგეს როგორც საყრდენი წერტილი. დიდი მადლობა.
გმადლობთ. ბატონო მერე. ჩემმა კოლეგებმა ისაუბრეს ეს უახლოესი ინფორმაცია, რაც აჭარაში მოსახლე აფხაზების შესახებ. მე საგიცნობა შევეხო მარევ და ბალისულოსტურებო, ეს არის 2010 წელს აფხაზეთის მეცნიერებისა და განათლების სამინისტროს გრანტის ფარგლებში ჩატარდა კვლევა-ძიებითი მუშაობა ქალბატონ მანანასა და ჩემს მიერ, რაც ეხებოდა ომის შემდგომი აფხაზეთის 93-2000 წლების პერიოდიკის მიმოხილვას. საკითხი იმდენად საინტერესო აღმოჩნდა, რომ მართალი ვიტყა, ძალიან ჩავეძიეთ ამ საკითხს, ბევრი რამ ბევრია წინში, რომელიც გამოქვეყნდა, მერე ვეღარ მოხდა, მაგრამ უაღრესად საინტერესო ტენდენციები გამოიკვეთა. უპირველეს ყოვლისა, ცნობილი მოვლენების შემდეგ ბუნებრივია, რომ გაჭირდა აფხაზეთიდან სანდო წყაროს მიღება ნებისმიერ საკითხზე. ინტერნეტი, ვირტუალურ ვებგერძე, ინტერნეტ საიტებზე უამრავი მასალა, მაგრამ ბევრი რამ არასაიმედოა და ამავე დროს სუბიექტურიც არის. წყარო ზირითაგ იქიდან გადმოსული პიროვნებებიდან, პლუს იმ გაზეთებიდან თუ სხვადასხვა წიგნებიდან, რომელიც ჩვენ სხვადასხვა მიმართულებით სხვადასხვა იმით გვივარდებოდა ხელში, მათმა ანალიზმა მოუცა მეტად საინტერესო სურათი. საქმე რას ეხება ახლა? ყველა აი ამ გაანალიზებულ მასალაში ჩანს ერთი რამ. თვითონ აფხაზები არ არიან კმაყოფილნი შექმნილი სიტუაციით, ძირითად საგანმანათლებლო სისტემაზე მაყურადღება გამახვილებული, აძლევენ ინტერვიუებს, სხვადასხვა ხასიათის ცნობები არის, რუსებს, უცხოელებს, წერენ ადგილობრივ ჟურნალ-გაზეთებში, მაგრამ ბუნებრივია, კარგს სასიკეთოს ქართველთა მიმართ ვეღარ იტყვია, მაგრამ იმით რაც ხდება, ბუნებრივია არიან უკმაყოფილონი. როდესაც ქართველი პოლიტიკოსები აი სამხედრო, პოლიტიკურ და ეკონომიკურ პრობლემებს რომ მოგვარდეს აფხაზეთში, ერთი რამ უნდა არ უნდა დაივიწყონ და უნდა მიაქციონ ყურადღება. საქმე ხა იმას, რომ თვითონ აფხაზეთში, განსაკუთრებით გალის რაიონში, მოსახლეობა ცხოვრობს სრულიად სხვა სფეროში, ვიდრე ჩვენ როგორც აქეთა ქართველები. ეს არის პოლიტიკური, სოციალური, იდეოლოგიური და ენობრივი სიტუაცია, რაც განსხვავებულია. საგანმანათლებლო სისტემა, ენობრივი სტანდარტის რეგულირების პრინციპები, დარგობრივი ტერმინოლოგიის განვითარების ტენდენციები, მედია ენა, ონომასტიკური ძიებანი სრულიად განსხვავებულია. ამიტომ ღმერთმაქნას და როგორც კი მოხდეს რა ეს გარკვეული პროცესი რო წავიდეთ, სრულიად სხვადასხვა გაღმა და გამოხვა ხვდებით გარკვეულ, როგორც იტყვიან, ძალიან განსხვავებულ სიტუაციაში. აი მსგავსი სიტუაციური პროცესები კიდევ იმორებს მარტო საქართველოსთვის არ არის დამახასიათებელი, ჭირს ნესმესმირეცი, ჭირს კვიპროსში. პირადად მე კვიპროსში სპეციალურად მოგზაურობის პერიოდში ჩრდილოეთ და სამხრეთ კვიპროსი რო შევადარე და იქ აღვნიშნებს რომ გამოგკითხე, დაახლოებით უარესი არანაკლები სიტუაცია ვიდრე ჩვენ გვაქვს ამ ვიდრე ჩვენ გვაქვს დღეს. რაც შეეხება მოსახლეობის ვითარებას, ერთ რაღაცას დაუგვირდით, რომ წყარო ეს იყო აფხაზეთის დეფაქტო ხელისუფლების მონაცემები, რუსული მონაცემები, უცხოური წყაროები, მონაცემები საერთაშორისო ორგანიზაციების, თვითონ აფხაზეთში მოსახლე ეთნიკური დიასპორების მონაცემები და ბუნებრივია საქართველოს მთავრობის მონაცემები. საქმე რა არის? ცნობილება მოგცა დაახლოებით 100-120,000. ისეთი პატარა ტერიტორიისათვის, როგორიც აფხაზეთია და სადაც ენციკლოპედია ბრიტანიკის და საერთაშორისო საკრიზისო ჯგუფის მიერ დღეს აფხაზეთის მოსახლეობა ჩათვლილია 180-200,000 კაცი მეტი არ არისო, 100-120,000 სხვაობა, ცნობილება, ეს თუ ბუნებრივია ძალიან გასაკვირია. საქმე რას ეხება? ბუნებრივია 320,000-მდე თვითონ აფხაზები ითვლიან თავიანთ მოსახლეობას, რომ დაახლოებით ამდენი არისო, მაგრამ ერთი რამ არის იმ წერილებიდან, რაც გამოშიგნა შეიძლება და ფაქტი წინაშე დავდგეთ. არმენები და რუსები უკანასკნელ ხანებში განსაკუთრებით ძალიან ჭარბობენ და მიდის მათი მატება ძალიან ძლიერად სხვადასხვა მიზეზების გამო. აფხაზების შობადობა ჯერ კიდევ ომამდეც ძალიან, როგორც იტყვიან, ესეთი მდგომარეობაში იყო. თითქოს დაახლოებით ასეთი აზრი გამოგვაქვს, რომ უმალავენ ფაქტს აფხაზურ მოსახლეობას იმის შესახებ, თუ რა ხდება და როგორ ხდება მოძალება სხვების და როგორ მიდის ხელოვნურად ზრდა არააფხაზი მოსახლეობისა თავად აფხაზეთში. ერთი რამ არის კიდევ საგულისხმო, ეს არის კანონი აფხაზური ენის შესახებ. ცნობილია, რომ მესამე ძალის მეშვეობით საბჭოთა პერიოდში ყოველთვისობდა ერთი და იგივე საკითხი, რომ აფხაზური ენის მისი ფუნქციონირების შეზღუდულობა გამოწვეულია ქართულებისა და ქართული ენისა და ქართულების მიერ. პრაქტიკულად, როდესაც შევადარე ცხრილები, ჯერ ერთი 1999 წლის მონაცემების აღწერები და პლუს შემდეგ დროინდელები, აღმოჩნდა ერთი რამ.
რომ თუკი 99 წლის მონაცემებით 95 აფხაზი, ნუ 800 რაღაცა იყო აფხაზეთში, აქედან მეორენად იცოდა რუსული 67000-მა, ქართული მეორენად იცოდა მხოლოდ 2200-მა და არ ფლობდა საერთოდ მეორენას 15%. ეს სტატისტიკა თავისთავად გვიჩვენებს, რომ ქართველების მისამართით წაყენებული ბრალდება საქართველოში ცხოვრები აფხაზებისათვის ქართული ენის თავსმოხევის თაობაზე ყოველგვარ საფუძველსა მოკლებული. 2007 წლის 14 ნოემბერს ეს უკვე არის რესპუბლიკა აფხაზია გაზეთი ნოვი რეგიონ იმათი გაზეთებიდან ამოღებული მასალა აფხაზეთის პარლამენტმა მიიღო ეს პროექტი კანონპროექტი საბოლოო განხილვით მიიღეს აფხაზური ენის სტატუსის შესახებ და განიმარტა ერთი რამ ესე იგი აფხაზური ენა აფხაზეთის სახელმწიფო ენა ესე იგი 2015 წლამდე აფხაზური ენა აფხაზეთის სახელმწიფო ორგანოების ხელმძღვანელები ყველა სტრუქტურული დანაყოფი დეპუტატები სხვები და სხვები უნდაფლობდნენ ამ ენას. ამავე მუხში მითითებულია, რომ კანონის გამოქვეყნების მომენტიდან 6 თვის ამოწურვისთანავე ყველა მასობრივი ინფორმაციის საშუალება უნდა გადავიდეს სახელმწიფო ენაზე არანაკლებ გადაცემა და ნახევრისა მაინც. ეგრევე რეაქცია გამოიწვია თვით აფხაზ ჟურნალისტებში. თქვეს, რომ აი ეს კანონი ზღუდავს თავისუფალ მედიას, ეს გააკოტრებს საინფორმაციო სამსახურებს, გამოიწვევს მათ ლიკვიდაციას. მათი თქმით, ამ კანონის შესასრულებლად რედაქციებს დასჭირდებათ ახალი თანამშრომლების აყვანა, ჟურნალისტების, რედაქტორების, კორექტორების, ამკრებების. ამასთან საჭირო გახდება დამატებითი და არცთუ მცირე თანხები ტექნიკის შესაძენად გაიზრდება სასტაბო ხარჯები. ანუ ბევრი ამჟამად მოქმედი მასობრივი საინფორმაციო სტრუქტურა დაიხურება. ამასთან ნორმალური ცხოვრებისათვის რესპუბლიკის ყველა მცხოვრებს, რომელმაც არ იცის აფხაზური, მოუწევს ენის შესავლა. ენის შესავლა 7 წელი საჭი ყველას უნდა ესაბა აფხაზეთში, მაგრამ რა გამოვიდა საბოლოო ჯამში, რომ 14 ნოემბერს ამიღებული დადგენილება 2007 წელს 2008 წლის ბიუჯეტი გაწერილია, დარჩა ფაქტურად 6 წელი და ავტომატურად ამ მასალებით ირკვევა, რომ ესე იგი თვითონ გრძნობენ ადგილობრივი ჟურნალისტები და სხვები და სხვები, რომ ეს არის არარეალური რამ. საქმე რა არის ახლა? განისაზღვრა, რომ აფხაზური ენა ეს არის სახელმწიფო ენა. პირველ პროექტში რუსული არ ჩანს. ეს არის 2014 ნოემბერი. იმავე დღესვე 14 ნოემბერს უკვე რუსები წერენ სტატიას, სადაც რუსულს აფხაზეთში განსაკუთრებული სტატუსი მიენიჭებო. არა, ამ პერიოდში პარალელურად არ ჩანს ეს მომენტი. კანონპროექტის თანახმად აფხაზეთის სახელმწიფო ენა აფხაზურია, ხოლო რუსული აფხაზურთან ერთად აღიარებულია სახელმწიფო და სხვა დაწესებულებათა ენად. ის, რომ აი ეს მუხლი რომ მიიღეს პარლამენტში, პრეზიდენტი წარმოადგენა ალექსანდრე ადლიბამ განაცხადა, რომ ეს კანონი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, მაგრამ ამავე დროს ერთ-ერთი ყველაზე რთულიო. თუ შეიძლება დაივერქვათ ბუნდოვანის და შეიძლება სხვა ეპითეტებიც გამოვიყენოთ იმის მიმართ, რომ ფაქტიურად აფხაზური ენა ვერ ასრულებს სახელმწიფო ენის სტატუსს და კონკურენციას რუსულს ბუნებრივია ვეღარ უწევს. ახლა დროის სიმცირის გამო მე არ მინდა სხვა მომენტებზე გავიმახვილო ყურადღება, მაგრამ ერთი რამ არის, აფხაზეთი მწერალთა ასოციაციის თავმჯდომარე მუშნი რასტურია პირდაპირ წერს, ესე იგი ვერ ამბობს საქართველოზე და ქართველებზე კარგს ბუნებრივი, არც ეხმარა რუსულ მედიასთან ინტერვიუში, უკმაყოფილია იმით, რომ მარტო რუსები კი არ უნდა ჩამოდიოდნენ აქეთ, არამედ როგორც ადრე იყო, ჩვენც უნდა ჩავდიოდეთ იქ, უნდა ითარგმებოდეთ ჩვენი წიგნები, ერთი გვერდის თარბაღის 1 ევრო, ჩვენ ბიუჯეტი აფხაზეთის სახელმწიფოს არა, ჩვენ ვართ ცუდ მდგომარეობაში, აფხაზეთის მწერალთა კავშირი უმრავლესობას უკვე არაფხაზი მწერლები, ანუ არაფხაზურად მომუშავე მწერლები შეადგენენ და ესე იგი ავტომატურად წინააღმდეგობა რუსებსა და აფხაზებს შორის, ვითარებას შორის, ესე იგი რაც ადრე აი ასეთი გამონათქვამი აქვს, რომ უკანასკნელი 20 წლის განმავლობაში არც ერთი აფხაზური მწერლის და აფხაზური წიგნი, პოეზიის ნიმუში თუ სხვა არ თარგმნა რუსულ ენაზე. მცირე რაღაცები ხელმძღვანელობაში მისაღები არ არისო. როდესაც ვიცით, რომ ერთად ყოფნის პერიოდში თბილისშიც იქაც ქართული მწერლები თუ სხვა ფაქტურად ყოველდღიური მოვლენა იყო აფხაზებისადმი ყურადღება მათი ნაწარმოების თარგმნა, გამოცემა თბილისში, სოხუმში თუ სხვაგან და სხვაგან. ყველაზე მეტად ერთი რამ არის ფაქტი რა, რასაც დავაკვირდით, რომ რუსეთი ფხიზლად ადენებს თვალყურს აფხაზთა ყოველ აზრს და მწარედ რეაგირებს დამოუკიდებელი აზრის ყველა გამოვლინებაზე. ამიტომ ერთი აზრისა და მიზნის დასახვა რა თუ აფხაზსა და სხვა ეროვნებას შორის, არამედ თვით აფხაზებს შორის უკვე დღეს გართულებულია. პრაქტიკულად გაზეთებიდან ჩანს თუ რამხელა ზეწოლა რუსული მასმედიის თუ გარკვეული ძალების მიერ აი ამ აფხაზურ, ამიტომ არცაა გასაგები, რომ იქ ოპოზიცია, თქვა გარკვეულთა ოპოზიციას მე გულისხმობ იგივე საგანმანათლებლო სისტემაში, იგივე პრესაში და მედია საშუალებებში ძალიან სუსტია და ნაკლებად ბედავენ სიმართლის თქმას.
Ну дроис имцрис гамо ме ар минда цудобади цудобили фактია ბღაჟებასა და ლაკობას აფხაზეთის ისტორიის სახლზე თუ რაჟიოტაჟი აფხაზეთში რაჟიოტაჟი და თქვენთან და ალიოშა პაპასკირი რომელიც რუსულ პრესაში გამოიხო რამ ფაქტს ერთი რამ არის საინტერესო რომ ეს წიგნი ფაქტიურად რუსების ესე განაცხენებაზე არის ჯგუფი უკვე რომ რუსეთი რო არ განაცხენონ აი ამ პროცესებზე რო არიან პროცესები რო არის გათვლილი საუბედურო თანამედროვეობას აი დღევანდელ სიტუაციაში არის ასეთი სცენი თვით ევროპელებს და ყველგანაც კავკასიის მიმართაც კი როდესაც ლაპარაკობენ საბჭოთა კავშირსა და კომუნისტურ სისტემაზე საუბრობენ ყოველთვის საყვედურობენ და უარყოფითად ფასდება საბჭოთა კავშირის დამოკიდებულება აღმოსავლეთ ევროპისადმი და დასავლეთისადმი მაგრამ თვითონ ქვეყნის სიგნით რაც შეღებოდა რესპუბლიკებში ენობრივი იდენტობის თვალსაზრისით და რა სიტუაცია იყო ამაზე სამწუხაროდ დღესაც კი რაღაც ტაბუსავით არის დადებული ნუ ამას თავისი მიზეზები ეგახლა ბევრი ჩვენი ცნობილი მეცნიერები და კორიფები თავიანთ შრომებში სტატიებში თუ სხვადასხვაში არის ისეთი აზრები ზეწოლით იყო თუ რაღაც იყო თუ რაღაცა გაპარული ისეთი აზრები რომელთა აღმოფხვრა მეტნაკლებად ცივილიზებულ ფორმებში აუცილებლობა, იმიტომ რომ მე მახსოვს კარგად რომ აფხაზები მიტინგებზე და იმ გამო 78 წელს 70 ადრე კი ვისა უფრო გვიან კიდევ რო გამოდიოდნენ ყოველთვის 18-ს ამბობდნენ. რამეს რო ვეტყოდით, მოყავდათ ცნობილი კორიფები ჯავახიშვილი, ჩეხობასხვები და სხვების შემონძანაში და სხვები და სხვების აზრები აი ისინი რას წერდნენ. სულა ბევრი რამ წინააღმდეგობრი და ამიტომაც ფიქრობთ რომ არა მარტო ისტორია კი გასაგებია შეიძლება სხვადასხვა თვალსაზრისები არსებობს, მაგრამ დღევანდელი ვითარების კვლევა და იმათი მასალებით რაც თავარია არის აუცილებელი რომ მზად ვიყოთ ყოველგვარი გამოწვევისათვის რაც შეიძლება ისე იცვლება კალეიდოსკოპური სისწრაფით სიტუაცია სოფლიოში და კავკასიაში რომ მზად ვიყოთ და როგორც იტყვიან არგუმენტები გვედოს თუ როგორ უნდა მოიქცეთ და როგორ უნდა გავაგებოთ ამ მხრივ ჩვენ ფიქრობთ რომ აფხაზური ენისა და კულტურის ინსტიტუტი და ინსტიტუტი რომელსაც მე ხელმძღვანელობ ქართული ენათმეცნიერების ინსტიტუტი პარალელურ რეჟიმში მუშაობენ იმიტომ რომ ბადოეს ჩვენმა უნივერსიტეტმა არ დაუშვა ის რომ გვეკლია აფხაზური და მიგვიტოვებინა ქართული ეს აფხაზეთში ხდებოდა ასე და მიუყვა და საბოლოო შედეგებამდე როდესაც ვიკლებთ მოძმე ხალხის ენას ავტომატურად შენი ქართული და ქართული სამყარო უნდა გედოს თვალწინ უნდა იყოს ეს გადაშლილი და არანაკლები პრობლემა გალის რაიონში გაზეთ გალ რომელიც უკვე სეპარატისტულად განწყობილი მიდის ტენდენციები იქ ცოტა სხვა პროცესები მიდის რთულად აი ეს გასაანალიზებელია და ბევრი რა ჩვენ სადეთ გავაკეთეთ რომ გასაკეთებელი კიდებებია და ვიმედოვნე და დიდი მადლობა ბატონ შოთას და ყველას ვინც აგესწრებით რომ აი ასეთი განხილვა ასეთ დონეზე ხდება რომ ეს დააინტერესებს ახალგაზრდობას განსაკუთრებით ინტერესდებია და იმედია რომ ჩვენი მუშაობა წარმატებული იქნება მადლობთ მადლობთ ნამდვილად მე მგონი ერთი რისი თქმაც აუცილებელია ეს არის ის რომ არის სწორი მიმართულებით გადადგმული ნაბიჯი ეს არ არის რომ ჩვენ აქ ყველაფრის ამოხსნა გვეწოდინება და ყველა პრობლემა გადაწყდება მაგრამ თავარია რომ თანამედროვე მიდგომა პრობლემების გადაწყვეტის გადის სწორედ იდენტურობის შესწავლაზე გარდა ამისა მეორე პრობლემა ეს არის ზოგადად მიდგომა ოკუპირებული ტერიტორიების მიმართ და როდესაც არაოკუპირებული ტერიტორიები მითუმეტეს 21 საუკუნეში სხვა ტემპით ვითარდება და ამ დროს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ისევ გარდა იმისა რომ ასიმილაცია მიდის არის საბჭოთა მენტალიტეტი ყველაზე ცუდი ფორმით გამოვლენილი ამას აქვს კიდე სერიოზული პრობლემები ანუ ამ ტერიტორიების დეოკუპაციის შემდგომ პრობლემებზე შეიძლება დღეს უკვე საუბარი იმ თვალსაზრისით რომ ეს პრობლემა გაიარეს სხვადასხვა სახელმწიფოებმა და ეს პრობლემა მიუხედავად იმისა რომ ამაზე უზარმაზარი თანხები იქნა გამოყოფილი მაგალითად გერმანიაში გაერთიანების შემდეგ დღესაც არის და გდრ-ის მენტალიტეტი დღესაც საკმაოდ არის მთლიანად უკვე მთელს გერმანიაზე გავრცელებული. როდესაც ჩვენ ქონდა ვიზიტი გერმანიაში ამ ხელისუფლების წარმომადგენლებს სხვადასხვა დონეზე სწორედ ამ პრობლემებზე ვესაუბრებოდით და რაც მეთხანს გაიწელება დეოკუპაციის საკითხი ეს მენტალური პრობლემი არა ეთნიკური არამედ მენტალური პრობლემა ამორ ოკუპირებულსა და არაოკუპირებულს, ანუ თანამედროვე ტიპის სახელმწიფოსა და საბჭოთა სახელმწიფოს ბრალებში ოკუპირებულ ტერიტორიაზე რაც ხდება, ამას შორის რეალურად იქნება. ამიტომ აი პრობლემების შესწავლაც აუცილებლად მოგვიწევს იმისთვის, რომ ჩვენ ყველა საკითხთან დაკავშირებით გქონდეს სწორი პასუხი. ამასთან ერთად თქვენ ყველა
კარგად მოისმინეთ, რომ დღევანდელ სამეცნიერო კვლევებს აქვს პრაქტიკული გამოყენება. ამიტომ ეს არ არის მხოლოდ სამეცნიერო დებატებისთვის, რომელიც მხოლოდ სამეცნიერო წრეებისთვის იქნება გასაგები. ეს არის კონკრეტული კვლევები, რომელიც კონკრეტულ შედეგებს დადებს და რომელიც კონკრეტული გადაწყვეტილების საშუალებებს მოგცემს. ამიტომ ყველას დიდ მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისათვის და მე ვფიქრობ, რომ ამ მუშაობას ამ მიმართულებით აუცილებლად გავაგრძელებთ სხვადასხვა მიმართულებაში დაემატება ეს ოკუპირებული ტერიტორიები და საერთოდ ზოგადად ნათქვამია ჭკვიან კაცს საქმის დაწყება უჭირს და სულეს დამთავრებაო და მე მგონი კარგად დავამთავრებ, სხვა გზა არ აქვს. მადლობთ. ჩვენ გვინდა მართლა აუხილოთ თვალის საზოგადოებას და უფრო ობიექტური ინფორმაცია მივაწოდოთ იმ სიცრუესთან დაკავშირებით და იმ მხოლოდ და მხოლოდ პიარზე დაფუძნებულ პოლიტიკასთან დაკავშირებით ხელისუფლებისა, რომელიც მოქმედებს ამ ყველაზე რთულ სეგმენტზე ჩვენი საზოგადოებისა, მათ შორის, რა თქმა უნდა, სიღარიბის ზღვარს მიღმა მყოფ ხალხზე. ხელისუფლების აზრით სიღარიბის ზღვარზე მყოფ საზოგადოებისთვის შემწეობების გაცემა საკმაოდ წარმატებულად მიმდინარეობს, ისევე როგორც სოციალური პოლიტიკა მათი. ჩვენ კი თავისუფალ დემოკრატებს მიგვაჩნია, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ტყუილი და ედვარი პრიმიტიული პიარი, მე ვიტყოდი, გამომდინარე იქიდან, რომ სურათი არის აბსოლუტურად სხვაგვარი. კერძოდ, ქვეყანაში დღეს არის 42%-ზე მეტი სიღარიბის ზღვარს მიღმა მყოფი ადამიანი, რომელთაგან ხელისუფლება მხოლოდ და მხოლოდ 1/4-ს ეხმარება. ეს არის სტატისტიკური მონაცემები მათივე ხელისუფლების სტატისტიკით. ეს იმას ნიშნავს, რომ დღეში ადამიანი, რომელიც სიღარიბის ზღვარს მიღმა არის და უმწეოა, იღებს მხოლოდ და მხოლოდ 72 თეთრს. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ მეთოდიკა, რომლითაც დგინდება ადამიანი არის სიღარიბის ზღვარს მიღმა თუ არა, არის აბსოლუტურად გაუმართლებელი და არაობიექტური, მიუხედავად იმისა, რომ რამოდენიმეჯერ შეცვალეს ეს მეთოდიკა. კერძოდ, 2010 წლის 1 ივნისიდან, ანუ არჩევნებიდან, არჩევნების შემდგომ პირველივე დღიდან დღემდე 2011 წლის მარტამდე სიღარიბის ზღვარზე მყოფ ადამიანთა რაოდენობა 1,812,000-დან შემცირებული არის 1,697,000-ამდე, ანუ 115,000-ით. და ეს ხდება იმ პირობებში, როდესაც საარსებო მინიმუმმა 160 ლარი შეადგინა უკვე დღეისათვის, იმ პირობებში, როდესაც სასურსათო კალათა გაიზარდა 40%-ით და რაც ყველაზე მთავარია, ინფლაცია ბოლო წლების განმავლობაში კატასტროფულ ციფრს მიარტყა, მინდა გითხრათ, და უკვე ორ ნიშნაზე ვართ ინფლაციის თვალსაზრისით ქვეყანა. კიდევ უფრო თუ ართულებს მდგომარეობას ის, რომ 80 უკვე თებერვლისთვის, წლევანდელ 2011 წლის თებერვლისთვის 90,000-ამდე ადამიანს, მას ვისაც 57,000 ქულა აქვთ მინიჭებული, საერთოდ აღარ იძლევა სახელმწიფო მათზე შემწეობა სიღარიბის ზღვარს მიღმა მყოფი ადამიანების თვალსაზრისით. ანუ ის 72 თეთრიც, რომელიც ჰქონდათ 90,000-ამდე ადამიანს, მათ ის 72 თეთრიც არ ეძლევათ. ჩვენ აქედან გამომდინარე, გვინდა ვკითხოთ უბრალოდ ხელისუფლებას. პირველი, თუ კი სიღარიბის ზღვრის დადგენის მეთოდიკა არის უყოფელი, მაშინ ამ ინფლაციის პირობებში რატომ მოხდა ამ ადამიანთა რაოდენობის და რიცხოვნობის შემცირება? იცის თუ არა საერთოდ ხელისუფლება, რომ ინფლაციის პირობებში მდიდარი მდიდრდება და ღარიბი ღარიბდება? და რა თქმა უნდა, ამაზე უნდა გამახვილდეს ყურადღება. ამ მექანიზმით, როდესაც ბითუმად შეძენილი პოლისებით, მე ჯანმრთელობის დაზღვევის პოლისებზე მაქვს საუბარი, ბუნებრივია, იგივე ხელისუფლების სტატისტიკით დაზღვეულთა რიცხოვნება თუ კი არ შემცირებულა და ანალოგიური ციფრი დარჩა, რატომ ერიცხებათ სადაზღვეო კომპანიებს ის თანხა, რომელიც ერიცხებოდა აქამდე? ეს, მე ვფიქრობ, სულ მცირე გაუმართლებელია თუ არა კრიმინალი და ამით დაინტერესებულია კონტროლის პალატა, რამდენადაც ჩვენ ვიცით, მონიტორინგს ისახორციელებს და ჩვენ ვისურვებდით, რომ ბოლომდე მიიყვანოს ეს მონიტორინგი და ეს შედეგები გააცნოს საზოგადოებას. და ბოლოს, თქვენ ვიცით, რომ ხელისუფლებამ დაურიგას სიღარიბის ზღვარს მიღმა მყოფ ხალხს და არა მხოლოდ მათ, პრაქტიკულად მთლიან მოსახლეობას, 30 ლარიანი სასურსათო ვაუჩერი და 20 ლარიანი ენერგო ვაუჩერი,
რომელიც პრაქტიკულად 50 მილიონს შეადგენს და 50 ლარიან მთლიანი მოცულობა ბუნებრივია ერთ ადამიანზე გაცემული ვაუჩერი, რაც სრულიად გაუმართლებელია ჩვენის აზრით. არაგონიური ნაბიჯი გამომდინარე იქიდან, რომ წელიწადში თქვენ იცით, რომ იხარჯება სიგარების ზღვარს მიმოყოფ ხალხზე 156 მილიონი ლარი. Da amas 56 milyon lar. Tuki daha emat evoda. Sonra des 50 lar yani tuhaf şemse oba. Ara voucheri sahit. Ara met ubralı tanhiz gazarı çıkı sahit. Esin as pişnaus. Rosigari biz vars migmam kop halks. Atilar etmeti ekne boda. Da isteni gada çıkıtın. Elektroenerji aşık gada ihtiyaç nampuls. Tu sursaç. Tak odun almayın çünkü unsur de boda. Es inflasyonu dertme. Valla zemin oxsene bulda. Gamam dinara çöre mimartab. Tıkalı suplebas. Rom gamuan kırnos, da საზოგადოებას გააცნოს საჯარო გახადოს თავიანთი სოციალური პოლიტიკა, თუკი ამდაგვარი აქვს შემუშავებული, მეჭვმეპარება. Და ჩვენ მზად ვართ, რომ პროფესიონალური ოპონირება გაუწიოთ ჩვენს მიერ შემუშავებული საქართველოს სოციალური უსაფრთხოების კონცეფტუალური ხედვის თვალსაზრისით. Ყველას კარგად მოახსენება მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის. ჩართულია თითქმის ყველა იმ პროცესებში და ყველა იმ პროექტებში, რაც საბოლოო ჯამში მიმართულია ხელისუფლების ცვლილებისაკენ. Ჩვენ ბევრი შეხვედრები გვაქვს რაიონულ ორგანიზაციებთან, ბევრი შეხვედრები გვაქვს სხვადასხვა პოლიტიკურ ორგანიზაციებთან. Ამისთვის ჩვენ გადაწყვეტილება მივედეთ ჩამოგვეყალიბები ახალგაზრდულებთა მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის, რათა კიდევ უფრო გაგვეშალა ფრონტი ხელისუფლების წინააღმდეგ საბრძოლველად. Ekiden გამომდინარე, რომ ჩვენ ისე გვიმეორე ფაქტიურად მონაწილეობდით სხვადასხვა პროცესებში, კონკრეტულად მოძრაობა არასთან ერთად რამოდენიმე აქციაში მიიღო ჩვენმა ახალგაზრდებმა მონაწილეობა და ამ აქციებიდან და ამ ორგანიზაციასთან დაახლოების საფუძველზე რამოდენიმე ახალგაზრდა, უბრალოდ ახალგაზრდების ჯგუფმა გადაწყვიტა ჩვენ მოძრაობას შემოერთებოდა და ჩვენ მოძრაობის ახალგაზრდულთა ჩადგომოდა სათავეში. Მე მინდა წარმოგიდგინოთ მოძრაობა სამართლიანი საქართველოს ახალგაზრდულებთვის ხელმძღვანელი პირები, რომლებიც დღეიდან ჩაუდგებიან სათავეში და გააგრძელებენ აქტიურ მუშაობას პარტიაში. ესენი არიან თავმჯდომარე გიორგი აფხაიძე, თანათავმჯდომარე იქნება ზაზა სვანაძე და ალეკო მაგრაძე გამგეობის წევრი. დანარჩენ საკითხებზე ჩვენი მოძრაობის მომავალ გეგმებზე და ახალგაზრდულ კონკრეტულად ახალგაზრდულებთვის მოქმედებზე თვითონ ახალგაზრდები მოგახსენებენ. დიდი მადლობა. Მოგესალმებით, ინფოსექტორის მაყურებლებო, მიესალმებით მედია საშუალებების წარმომადგენლებს მოძრაობა სამართლიანი საქართველოსათვის სახელით. Უკვე დღეიდან ჩვენ აქ ყოფი ახალგაზრდები წარმოადგენთ აღნიშნულ პარტიას. მოძრაობა სამართლიანი საქართველოსათვის ახალგაზრდულთა შედგება პერსონებისაგან, რომლებიც უკანასკნელ წლების განმავლობაში აქტიურად იყვნენ ჩართული ქვეყანაში მიმდინარე სხვადასხვა პროცესებში. პოლიტიკური პარტიის ტრიბუნა არის ადგილი, სადაც აქ ყოფი ახალგაზრდები კვალიფიციურად გამოხატავთ ჩვენ პროტესტს. აღნიშნული პარტიის იდეოლოგია, ფასეულობები ჩვენთვის მისაღებია. მომავალი თანამშრომლობისათვის მადლობას ვუხდით მოძრაობა სამართლიანი საქართველოსათვის თავმჯდომარეს ბატონ სერგო ჯავახაძეს. აღნიშნული პარტიის ახალგაზრდული ორგანიზაცია დღევანდელი დღიდან ძალისხმევას არ დაუშურეთ, ებრძოლოთ იმ სამართლობას, რომლებიც დღევანდელი ხელისუფლების სახითაა წარმოდგენილი. Მიხეილ სააკაშვილის მიერ შექმნილი ვერტიკალი საქართველოს მოსახლეობის არათანაბარ პირობებში ჩაყენებით რეალურად საკუთარი ხალხის ჩაგვრითაა დაკავებული. დიახაც ჩაგვით, რადგანაც ქვეყანაში, სადაც კანონი შერჩევით მოქმედებს, სადაც განსხვავებული აზრის გამო, განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების გამო ადამიანები ციხეებში არიან გამოწყვეული, პოლიტიკური, რელიგიური, უკანონო პატიმრების არსებობა ჩვენი ქვეყნის სამწუხარო რეალობაა. Პირადად მე გახლავართ რელიგიური პატიმრის შოთა აფხაიძის ძმა, რომელიც 2010 წლის 7 მაისს თანამოაზრეებთან ერთად დაპატიმრებულ იქნა, სწორედაც რომ შეთითხმები ბრალდებით, თუმცა უსამართლობის მსხვერპლთა რიცხვი ამ ქვეყანაში ცდება მხოლოდ ჩემი ოჯახის ტრაგედიას და ფართო მასშტაბებს აღწევს. დემოკრატიული გეზით მიმავალი საქართველოს ხელისუფლება მოწინავია ბიზნესის დამოუკიდებელი მედიის, ეკლესიის და სხვა ინსტიტუციებზე თავდასხმით და ზეწოლით.
ვაპირებთ რეაგირებები მოვახდინოთ და სხვა რეაგირებები მოვახდინოთ სხვა მნიშვნელოვან საკითხებზე. Მაგალითად, ჩვენთვის პრიორიტეტული იქნება სტუდენტთა პრობლემებზე მუშაობა კანონის ფარგლებში. შიდა საუნივერსიტეტო სივრციდან მწვავე და პრობლემატური საკითხების გამოტანა, კულტურული ღონისძიებების დაგეგმა განხორციელება, სხვადასხვა ჯგუფების ინტერესებიდან გამომდინარე და სხვა სოციალურ თემებზე მუშაობა. Ჩვენ შევეცდებით პარტიის ძირითადი მიმართულებების თანხვედრას ახალგაზრდების ინტერესებთან. Შევეცდებით ყოველთვის ვიგრძნოთ მათი მაჯისცემა. Აქტიურ თემაზე საზოგადოების თითოეული წევრის ინტერესებიდან გამოვიდეთ. Მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისათვის და იმეცვიტოთ თქვენთან სათანამშრომლოდ, რათა საზოგადოებას მივაწოდოთ ჩვენი, ანუ ხალხის ხმა. Დიდი მადლობა, მოგესალმებით ზაზა სვანაძე. Თქვენ ნაწილი საზოგადოების მიცნობთ და როგორც მოძრაობა არის ერთ-ერთ აქტიურ სახეს და დღეიდან მაქვს პატივი წარმოგიდგეთ მოძრაობა სამეპოლიტიკური პარტიის სამართლიანი საქართველოსთვის ახალგაზრდული ფრთის ერთ-ერთ თავმჯდომარედ და მინდა ასევე აღნიშნო, რომ მედია საშუალებები რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, ტელეკომპანია იმედი და პირველი არხი აქტიურად აშუქებენ იმ ადამიანებს, იმ პოლიტიკურ ჯგუფებს, ვინც ხელისუფლებას ვებრძვიდა. ეს ძალიან კარგი ჟესტია მათი მხრიდან და კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ ჩვენს მადლობას იმისთვის, რომ ჩვენ მოგაწოდოთ აზრი, ჩვენი ხმა, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ნუ ამისთვის რა თქმა უნდა აუცილებელია მედია, პრესა აქტიურად გვაშუქებდეს, რათა გავაგებინოთ საზოგადოებას თუ რა ხდება ჩვენს ქვეყანაში. დიდი მადლობა მინდა მოუხადო ბატონ სერგო ჯავახიძეს, მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის, ესე იგი წევრებს, გამგეობის წევრებს, ამ ადამიანებს, ვინც კარი გაგვიღო და მოგცა ტრიბუნა, კვალიფიციური პოლიტიკური პარტიის ტრიბუნა იმისთვის, რომ ჩვენი პროტესტი იყოს უფრო, ესე იგი, აკადემიური, უფრო კვალიფიციური და ჩვენ ამ პასუხისგებლობას აბსოლუტურად გააზრებით, მოვეკიდებით. იქნება ეს ქუჩის საპროტესტო აქციები, სხვადასხვა თემებზე მუშაობა თუ პრობლემების წინაპლანზე წამოწევა, ჩვენ დებთ პატიოსან სიტყვას ძვირფასო ტელემაყურებლებო, რომ აქტიურად ვიქნებით, თითოეული ადამიანის მაჯისცემას მივყვებით, განწყობებს და ესე იგი წამოვწევთ წინაპლანზე კიდევ ერთხელ თემებს. პოლიტპატიმრების თემაზე და ჩვენი ახალგაზრდული ფრთის ორგანიზ თავმჯდომარე ბატონ გიორგი აფხაიძე არის შოთა აფხაიძის ძმა, რელიგიური პატიმრის და ჩვენ ვიცით, რომ ქვეყანაში განსხვავებული პოლიტიკური, რელიგიური თუ სხვა შეხედულებების გამო ადამიანები იდევნებიან და გამოწვეული ყავთ ჩვენი ძმები უსამართლო ციხეებში იმ ხელისუფლებას, რომელიც ამ მხრივ ნამდვილად არ ჩამორჩება ისეთ ქვეყნებს, სადაც ადამიანის უფლებები ძალიან მწვავედ, ადამიანების უფლებები ძალიან მწვავედ ილახება და პენტენციალური სისტემა არის საკმაოდ ცუდღეში. ესეთ ქვეყნები, ანუ აზერბაიჯანი, ჩინეთი და ამ ქვეყნებს ჩვენ მართლაც კი სააკაშვილი ნამდვილად ამბობს, რომ წარმატებული ქვეყანა, ნამდვილად წარმატება ჭირდება იმას, რომ 45,000 ადამიანი ყავდეს ქვეყანაში, ესე იგი გამომწყდეული, პრობაციონერი, დაპატიმრებული უკანონოდ. ეს ხოლმე არ არის ბუნებრივია, პოლიტიკური პატიმრები ესენი არიან, ესე იგი უკანონო პატიმრებიც და სასჯელი არის არაადეკვატური ხშირ შემთხვევაში. Ну картофилис და ესე იგი 2 კილოგრამი ხილის ქურდობის გამო ადამიანებს აძლევენ 5-7 და აბსოლუტურად არაადეკვატურ სასჯელს, როცა ჩვენ ყავს კორუმპირებული ხელისუფლება და ხელისუფლება, რომელიც ძარცვაგლეჯის და მოსახლეობის უფლებების, საკუთარი ხალხის უფლებების შელახვითა დაკავებული. გისმენთ თქვენ? კი ბატონო. Ჩვენ ყავს ხელისუფლება, ჩემო კარგო, მადლობთ შეკითხვისთვის, რომ ხო ძალიან მოკლედ გიპასუხებ, რომელიც ქსენოფობიითაა დაკავებული და გვეუბნება, რომ ერთის მხრივ 60 არის დასავლეთი და ამერიკა კონკრეტულად და მეორეს მხრივ, ესე იგი, მოსკოვი და რუსეთი არის თურმე ჩვენი ხოლმე მტერი და არანაირი სიკეთეს, ესე იგი, საქართველოს მოსახლეობა არ შეიძლება მოელოდეს რუსეთისგან. ჩვენ არ ვართ ბუნებრივია რუსეთის ინტერვენციის მომხრე, თუმცა ქართული ეკონომიკა, თითო უამრავი ოჯახი საქართველოში სწორედაც რომ რუსეთიდან და თანხას სარჩო საბადებს და ჩვენ მომხრევართ ეკონომიკური და კულტურული კავშირები აღდგეს რუსეთთან, ახალგაზრდები დავმეგობრდეთ და ჯანმრთელი ფორმის იყოს კომუნიკაცია და სწორედ ის მომენტი, რომ რუსული სიმღერები არ უნდა ისმოდეს ქართულ რესტორნებში, დაწესებულებებში, ეს არის ჩემო კარგო ფაშიზმის გამოვლინება. სწორედაც რომ 30-იან და 40-იან წლებში გერმანიაში ნაციონალ სოციალისტები წავდნენ წიგნებს, განსხვავებული აზრის ხელოვანებს, ესე იგი
ფსიქოლოგებს, მეცნიერებს, ხო, აინშტაინი იყო დევნილი უამრავი 30-იან წლებში ცნობილი მსახიობი მომღერალი, იმიტომ რომ არ ეთანხმებოდა აღნიშნულ რეჟიმს. აი ეს პრობლემა დგას ჩვენს წინაშე, ჩვენ ერთის მხრივ პროპაგანდისტული მანქანა გვეუბნება, რომ 60 არის ვაშინგტონში და ნიუ-იორკში, ხოლო მოსკოვი არის მხოლოდ კრიმინალების ქალაქი და იქ ხელისუფლება გასაგებია, რომ კი ბატონო, პუტინი ჩემთვის ავტოკრატი მართველია, მე აბსოლუტურად ვიზიარებ ამას, თუმცა ადამიანებმა ამით ნამდვილად არაფერი დაუშავებიათ, რომ იმუშაონ დასაქმნენ და რუსეთთან ქონდეს ჯანმრთელი ფორმით ურთიერთობები. პრიორიტეტები არის მედიის თავისუფლება, თქვენ რომ მოგძანდით დღეს, ეს არის სამწუხაროდ არა ქართული არასამთავრობო სექტორის, არამედ ამერიკის ელჩის დამსახურება, რომელმაც ქალბატონ ეკატერინე კვესიტაძეს თითი დაუქმნია და უთხრა, რომ აი იმედმა ხომ გააშუქა სამარშრუტო მსხვერპლების აქცია, თუნდაც 20 კაცი მივიდეს, მედია ვალდებულია, თუნდაც ეს მედია იყოს კერძო, ესე იგი მედია საშუალება და არ იყოს საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომელსაც პირდაპირ ვალდებულება აქვს, ხუთი ადამიანის და ყველაზე მცირე ჯგუფის პროტესტის განაცხადოს. დღეს თქვენ მობძანდით, პირველი არხი მობძანდა, იმედი მობძანდა და კიდევ ერთხელ ეს არის ჩვენი პრიორიტეტი, თრიალეთი, ტელეკომპანია თრიალეთი იქნეს, ასე ვთქვათ, განთავისუფლებული იმ წნეხისგან, რეგიონული მედია, სადაც საგანგაშო მდგომარეობაა, სადაც ჟურნალისტებს არ ეძლევათ საშუალება საჯარო ინფორმაცია გამოითხოვონ. ეს თემები იქნება აქტუალური და ასევე ჩვენ ვფიქრობთ, თუ რა თქმა უნდა სტუდენტები წამოყვებიან სწავლის საფასურის დაკლების მოთხოვნით, შევიდეთ უნივერსიტეტებში, საუნივერსიტეტო სივრცეში შევიდეთ და ჩვენ მოვთხოვოთ მათ და სტუდენტებს გამოვიდნენ. ეხლა მოგეხსენებათ, გერმანიაში და ევროპის საბერძნეთში ისეთი ქვეყნები, რომლებიც ეკონომიკურად ჩვენზე ბევრად ძლიერად არსებობენ და ძლიერი ეკონომიკა, იქ გამოდიან სტუდენტები და მოლოტოვის კოქტეილებს ისვრიან და აგრესიულად გამოხატავენ. ჩვენ ამ ფორმებს არ ვეთანხმები, თუმცა ნუ სასურველია სტუდენტებმა გააპროტესტონ და რაღაცა ცხრის ფარას არ დაემსგავსონ სო სტუდენტები ახალგაზრდები, რომლებიც დღეს სწავლობენ სასწავლებლებში. ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტად ყოფი საქართველოს ლეიბორისტული პარტიის ლიდერი შალვა ნათელაშვილი ვაშინგტონში შეხვდა და ესაუბრა ამერიკის საერთაშორისო ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის ევრაზიის რეგიონის დირექტორს ლაურა ჯეველს. შეხვედრაში მონაწილეობდნენ ამ სტრატეგიული ინსტიტუტის წამყვანი ექსპერტ ანალიტიკოსები. შალვა ნათელაშვილმა განაცხადა, რომ თბილისში მომქმედი ამერიკული ინსტიტუტები, რომლებიც წარმართავენ ქვეყნისთვის დამანგრეველ ვარდების რევოლუციას, არ კმაყოფილდებიან მიღწეული და ვაშინგტონელი სააკაშვილის რეჟიმის ლობისტთა ორგანიზებით ამზადებენ ახალ მასობრივ საარჩევნო გაყალბებებს. დიქტატორული რეჟიმის გადასარჩენად, რაც განწირული მცდელობაა, რადგან ერთ მდინარში ორჯერ ვერ შედიან, ხოლო ქართველი ხალხი ვეღარ აიტანს მარიონეტულ დანაშაულებრივ რეჟიმს. ლეიბორისტული პარტიის ლიდერმა შესთავაზა ამერიკელ მასმედიებს, რომლებიც მუშაობენ საარჩევნო მიმართულებებზე, მოახდინონ ზეწოლა საქართველოს ხელისუფლებაზე, რათა ადამიანებს დაუბრუნდეთ საარჩევნო უფლება. კერძოდ, პირველი, საარჩევნო კომისიებში თითო პარტიას ყავდეს მხოლოდ ერთი წარმომადგენელი. მეორე, პირველივე პრეზენტაციისთანავე გაიხსნას და გადაითვალოს დალოკული საარჩევნო ბიულეტენები. მესამე, არჩევნებში მონაწილეობა გამოცხადდეს სავალდებულოდ. მეოთხე, მოისპოს ქვეყნის გამყიდველი მაჟორიტარ დეპუტატთა ინსტიტუტი. მეხუთე, არჩევნები ჩატრებულა ჩაითვალოს თუ მასში მონაწილეობა მიიღო ამორჩეველთა ნახევარზე მეტმა. საარჩევნო დავები განიხილოს საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლობით დაკომპლექტებულმა ჯგუფებმა. მხოლოდ ამ პრინციპების გაზიარების შემდეგ შეიძლება ვიფიქროთ არსებული რეჟიმის მშვიდობიანი გზით შეცვლაზე, განაცხადა შალვა ნათელაშვილმა. თავის მხრივ მასპინძლებმა გამოთქვეს ლეიბორისტული პარტიასთან ამ თემებზე საერთოდ მჭიდრო თავშობლობის სურვილი. პირველ რიგში ამ შეხვედრის მიზანი იყო ჩვენ ელჩებისთვის და საერთაშორისო ორგანიზაციებს გაგვესმა ჩვენი წინადადებები, ჩვენი შემოთავაზებები, რომელიც საჯარო გახდა ჯერ კიდევ ორი კვირის წინ, მათ ქონდათ გარკვეული კითხვები და ჩვენ დეტალებში ავხსენით ჩვენი მიდგომები. ეს იყო შეხვედრის მიზანი. ჩვენ ვაგრძელებთ კონსულტაციას პოლიტიკურ პარტიებთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან და საბოლოო გაწყობილება სწორედ პოლიტიკურ პარტიებმა უნდა მიიღონ სამუშაო ჯგუფის პროგრამაში. არა, აქ იყო კითხვები დაფიქსირებული, მათ აიტარეს და კონკრეტული დეტალები ამ თემის მიდგომასთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამთ, რომ ჩვენი მიდგომაა
შემდგომი კონსულტაციების გაგრძელება, მათ შორის ბუნებრივია კომუნიკაცია საერთაშორისო ორგანიზაციებთან. შემოთავაზებს დიდი ნაწილი სწორედ ითვალისწინებს საერთაშორისო ორგანიზაციების რეკომენდაციებს. დღეს დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან ერთად განხილული იქნა ის წინადადებები, რომელიც ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ წარადგინა არჩევნებზე მომუშავე სამუშაო ჯგუფისათვის. ეს წინადადებები ეხება ძალიან მრავალ საკითხს, როგორც საარჩევნო სისტემას, ასევე იმ კონკრეტული რეკომენდაციების გათვალისწინებას, რომელიც სხვადასხვა საერთაშორისო და ადგილობრივმა ორგანიზაციებმა დააფიქსირეს საარჩევნო კანონმდებლობასთან დაკავშირებით. მნიშვნელოვანი არის, რომ ამ პროცესში ფართოდ იყვნენ ჩართულნი და მონაწილეობდნენ არა მარტო პოლიტიკური პარტიები, არამედ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები, საერთაშორისო ორგანიზაციაში საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები. ძალიან საინტერესო იყო დღევანდელი შემთხვევა იმ თვალსაზრისით, რომ დიპლომატებს ჰქონდათ შესაძლებლობა ძალიან დეტალურად მიიღოთ ინფორმაცია, მათ ჰქონდათ ბუნებრივია კითხვები ჩვენს წინადადებებთან დაკავშირებით, ჩვენც მომავალშიც გავაგრძელებთ კონსულტაციებს ყველა დაინტერესებულ პირთან იმ მიზნით, რომ ჰქონდეს საერთო შეთანხმება და კონსენსუსი ახალ საარჩევნო კოდექსზე. თუ ჰქონდათ მათ თავიანთ შეხედულებები თქვენ ინიციატივებზე? ბუნებრივია, მათ ჰქონდათ კითხვები, მათ აინტერესებდათ დაზუსტებები. ერთი რამ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ საქართველოში საარჩევნო რეფორმა გაგრძელდეს და გაგრძელდეს იმ კუთხით, რომ ერთის მხრივ გაზიარებული იყოს ადგილობრივი ორგანიზაციების შემოთავაზებები და წინადადებები, მაგრამ რაც მთავარია, საქართველოს მოქალაქეებს ჰქონდათ კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობა გააკეთონ ინფორმირებული არჩევანი და აირჩიონ საკუთარი წარმომადგენლები თავის ქვეყნის მართვის ორგანოებში. ძალიან მალე დაიწყება სადამსჯელო ღონისძიებების გატარება მოსახლეობის წინააღმდეგ. მხედველობაში გვაქვს ის ერთიანი ქვითრები, რომელიც უკვე დაურიგდათ ჩვენს თანამოქალაქეებს, სადაც პირდაპირ არის მითითებული, რომ თუ რომელიმე გადასახადს ისინი ვერ გადაიხდიან, წინააღმდეგ შემთხვევაში შეუწყდებათ ელექტროენერგიის მიწოდება. გვინდა მოუწოდოთ მოძალადე ხელისუფლებას, სასწრაფოდ შეაჩეროს, ვიმეორებ, ეს მიღებული გადაწყვეტილება იქამდე მაინც, ვიდრე საკონსტიტუციო სასამართლო არ დაიწყებს იმ სარჩელის განხილვას, რომელიც ჩვენ ქრისტიან-დემოკრატიულმა მოძრაობამ, როგორც იცით, უკვე შევიტანეთ. საეჭო ჭიანურდება ამ სარჩელის განხილვა საკონსტიტუციო სასამართლოში. ამ სარჩელის მიხედვით ქრისტიან-დემოკრატები მოვითხოვთ სწორედ ამ ერთიანი გადასახადების ქვითრის გაუქმებას. ვიმეორებთ კიდევ ერთხელ, მოძალადე ხელისუფლებას მოუწოდებ იქამდე მაინც შეაჩეროს აი ამ სადამსჯელო სანქციების, სადამსჯელო ღონისძიებების განხორციელება საკუთარი მოსახლეობის წინააღმდეგ, ვიდრე ამ სარჩელს არ განიხილავს საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო. წინააღმდეგ შემთხვევაში ვაძლევთ პირობას, როგორც კი მოხდება პირველივე ფაქტი და მოხდება ელექტროენერგიის ჩაჭრა, თუნდაც წყლის გადასახადის გადაუხდელობის გამო, საქართველოს ხელისუფლება მიიღებს ძალიან დიდ საპროტესტო ტალღას. ორი დღეა დაიწყო აღნიშნული ქვითრის დარიგება მოსახლეობის მიმართ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ გვაქვს უკვე კონკრეტული ექსესები, მოგეხსენებათ რამდენიმე ფაქტი იყო, როდესაც ეგრეთ წოდებული ინკასატორები გალახეს, ეს იყო მოსკოვის პროსპექტზე, ეს იყო ნაძალადებში ზიგზაგის ქუჩაზე, არის რამდენიმე ასეთი შემთხვევა გდანშიც და ფაქტობრივად რეალურად ეს არის უკვე დაწყებული პროტესტი, მოსახლეობის დაწყებული პროტესტი, ვინაიდან არ შეიძლება ის, რაც აღრგვებს ადამიანის უფლებებს, ის რაც აღრგვებს ნორმალურ ეკონომიკურ განვითარებას, არ მსგავსი კანონები მიიღოს მერიამ ერთპიროვნულად და ფაქტობრივად შეასრულოს როლი სადამსჯელო, ასე ვთქვათ, ოპერაციები ჩაატაროს მოსახლეობის მიმართ. თქვენ მოგეხსენებათ, ჩვენ შევიტანეთ ქრისტიან-დემოკრატებმა საკონსტიტუციო სარჩელი და რეალურად აღნიშნული სარჩელის განხილვის დაწყებამდე ჩვენ მოუწოდებთ ხელისუფლებას შეაჩეროს აღნიშნული გადაწყვეტილება, ვინაიდან ჩვენ გვწამს, რომ საკონსტიტუციო სასამართლო მიიღებს ადეკვატურ გადაწყვეტილებას და იმ ქვითარს, იმ ორგანიზაციებს ყველას საცალკე დაავალებს თავისი, ასე ვთქვათ, თავისი, ასე ვთქვათ, მოსაკრებლების აკრებას და არა გაერთიანებული აი ესეთი ფორმით, როგორც დღეს ჩვენ წარმოგვიდგინა მერის სამსახურმა. აქვე მინდა ერთი რამ დეტალზე
გამომახვილო ყურადღება, რომ მერი ამ აი ამ ქვითრით ფაქტობრივად აღიარა, რომ მას არ შეუძლია განახორციელოს საქმიანობა, ვინაიდან მოსაკრებელი დასუფთავების მოსაკრებელი ეს არის პირდაპირ მერის კომპეტენცია და მერის შესაბამისი უწყებების და რეალურად თავისივე ეს უფლება დელეგირება განახორციელა და ეს გადასახადი მიაბა დენის გადასახადს. ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ მერია ვერ ასრულებს იმ დაკისრებულ მოვალეობას, რაც მას კონსტიტუციურად და რაც მას კანონით აქვს მინიჭებული. ამიტომ კიდევ ერთხელ ქრისტიან დემოკრატები მოუწოდებთ ხელისუფლებას, რომ რაც შეიძლება მალე შეწყვიტონ აღნიშნული გადაწყვეტილება და დაველოდოთ საბოლოო გადაწყვეტილებას საკონსტიტუციო სასამართლოს. გადაჭარბების გარეშე შეიძლება ითქვას, რომ ვეტერანები არიან ჩვენი ქვეყნის ყველაზე დამსახურებული და ყველაზე პატივსაცემი ნაწილი ადამიანებისა. ესენი არიან ხალხი მეორე მსოფლიო ომის ვეტერანები, ტერიტორიული მთლიანობისათვის მებრძოლი ვეტერანები, რომლებმაც თავიანთი სიცოცხლის რისკის ფასად გადაწყვიტეს ქვეყნის დაცვა და ამ ადამიანების დაფასება ჩვენი ვალია და ჩვენი პასუხისგებლობაა და სახელმწიფოს უზარმაზარი პრიორიტეტი უნდა იყოს. სამწუხაროდ ეს ყველაფერი დღეს ასე არ ხდება. ქართველი ვეტერანი საფრთხეს დღეს არის ყველაზე დაჩაგული, ყველაზე პატივაღრელი და ყველაზე შეურაცხყოფილი ვეტერანი დედამიწის ზურგზე. იმიტომ რომ ამ ადამიანებს არ აქვს ელემენტარული შეღავათები, რომელიც თუნდაც მცირედით მაინც ამ ადამიანების მორალურ გუნდს დააკმაყოფილებდა. ეს ყველაფერი უაზროდ გაუქმდა 2005 წელს. ბოლოს, ხოლო რაც შეეხება გადაანგარიშების მოყრის აღდგენას, ამის გარეშე სამართლიანობის აღდგენა ქვეყანაში ხდება. სანამ არ დარეგულირდება ამ ადამიანების საპენსიო მიმართულებები, დამსახურების მიხედვით და სოციალური პროგრამები, მანამდე სახელმწიფო მართლმადიდებლებში იქნება ძალიან მოწყებლობის შესახებ საქართველოს კანონში შედის ცვლილება და მთავარი არსი ამ კანონპროექტში ცვლილების შეტანის თაობაზე არის ის, რომ მაუწყებლობა ზოგადად ტელევიზიას შეძლება შესაძლებლობა, რომ მეტი სარეკლამო დრო ქონდეთ დღის განმავლობაში და მე ვფიქრობ აღნიშნულ ხელს შეუწყობს იმას, რომ მათ დამატებითი ფინანსური რესურსი მოიძიონ ამ რეკლამების განთავსების სახით, რაც ხელს შეუწყობს თავისთავად სარედაქციო პოლიტიკის დამოუკიდებლობას მათთვის, იმიტომ რომ რაც უფრო ძლიერია ფინანსურა ტელევიზია, მით უფრო დამოუკიდებელია, რა თქმა უნდა, ის გადიდან ზეგავლენის question ნაკლებად მოექცევა. შესაბამისად ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე ვიტყვი, რომ აღნიშნული კანონპროექტი მიზნად ისახავს ევროდირექტივებთან შესაბამისობაში მოყვანა და რა თქმა უნდა სრულად შეიძლება არ ასახავდეს იმ რეალობას, რაც ევროდირექტივებშია, თუმცა ხდება მაქსიმალურად ჰარმონიზაცია და ქართული რაღაცა მოდელზე არის მორგებული მეტნაკლებად. თქვენ ახლა ხედავთ, როგორ უძიმეს პირობებში უწევს დემილებს ცხოვრება. ახლა ბოლო-ბოლო წყლის ამოტუმობა, წყლის გაკეთებას მაინც რა უნდა, რომ მთელი საზრკველის ხალხი და შეიძლება ეს შენობა დაინგრეს და ზოგადად სახელმწიფომ ესეთი არასწორი პოლიტიკა აირჩია დემილებისთვის. თუ კი ვინმეს რაიმეს გადასცემს, ესე იგი საკუთრებაში, მერე ხელს იბანს და უკვე იქ თავდება დევნილის შემწეობა, თითქოს რადგან ამათ დაუკონონ, ახლა ეს არის შენობა, სადაც დაუკონონეს საცხოვრებელი ადგილები, რადგან დაუკონონეს ესე იგი შემწეობას, შემწეობას ესე იგი აღარაძლევენ და თასოთ ხელს იბანენ ესე იგი დემილებზე ზრუნვისაგან. ეს არის ჩემი აზრით სახელმწიფოს მიერ არასწორი, მე ვიტყოდი არასოლიდარული დამოკიდებულება თავისი მოსახლეობის მიმართ.
დაკანონებას რო გვეუნებიან არ მოვაწერე ხელი ორი ბიჭი მყავს იქიდან რო წამოვედით იყვნენ 14-15 წლის ეხლა არიან უკვე კაცები 33-34 წლის ერთმა ცოლი მოიყვანა ვერვეტევით ამიმაში რა ქვია ოთახში და რუსთავშია ნაქერაებში რო უთხარი რო ცალცალკე ოჯახებად გავყავით მეთქი ესო 2012 წლამდე არ შეიძლებაო ხო და სანამ უნდა ვიყოთ ასე ერთ ოთახში იქ ტუალეტში ვრეცხავთ ჭურჭელს საჭმასაც იქ ვამზადებთ ხო და აი სანამ უნდა ვიყოთ ასე მას არ მოაწერეთ დაკანონებას არ მოვაწერე ხელი გაფართოება მინდა არ მინდა დაკანონება დღეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები იქნება მრჯელობის საგნად და სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებით. საკითხები ბევრია, მაგრამ ალბათ გაიჟღერებს და მინდა გაიჟღეროს თემა მიწის დენაციონალიზაციის შესახებ. ანუ სახელმწიფო საკუთრებაში არის დაახლოებით 400-450,000 ჰექტარი მიწა. რომელიც სახელმწიფოს ეკუთვნის და არავინ არ ამუშავებს. და საჭირო მას გაუჩნდეს მეპატრონე, მესაკუთრე და გადაეცეს ეს ხალხს, ასე ვთქვათ, როგორც პრივატიზაციის საგანი და ანუ უბრალოდ უფასოდ გადაეცეს მოსახლეობას ეს მიწა. ალბათ ეს გაიჟღერეს მიწის საკითხი და მე მგონია ძალიან მნიშვნელოვანი არის. არის უამრავი პრობლემა სოფლად. ნომერი პირველი პრობლემა არის, როგორც გამოიკვეთა ის, რომ 7-8 წელია ხელისუფლებისთვის სოფლის მეურნეობა პრიორიტეტი არ ყოფილა, მაშინ როცა ჩვენი მოსახლეობის ნახევარი ცხოვრობს სოფლად და სამწუხაროდ ამ ადამიანებს მიიჩნევდა ჩვენი სახელმწიფო დასაქმებულებად და გამოიკვეთა უამრავი პრობლემა, როგორც არის მელიორაციის, როგორც არის იმისი, რომ სოფლებში არ არის შესაბამისი ტექნიკა, ჩამორჩენილია ჩვენი სოფელი, არ არის შესაბამისი სათესლე მეურნეობები, რომელიც წლების განმავლობაში უზრუნველყოფდა ენდემური ჯიშებით, რომელიც შეძლო უფრო მეტად პროდუქტიული და ასე ვთქვათ, გარემო პირობებთან შეგუებულია ვიდრე ის რა ექსპერიმენტებსაც დღეს ვატარებთ. ყოველ შემთხვევაში თავი არის, რომ ხედვა სად მივდივარ სოფლის მეურნეობის სამინისტროს, როგორც გამოიკვეთა, არ აქვს და ამ შემთხვევაში ექსპერტებთან მარტო ჩვენ კი არა, სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლებით უკითხეს ერთხელ მაინც შეხვდებიან, არ იქნებოდა ცუდი. ჰიბრიდული სიმინდის თესლით ქართული სოფლის მეურნეობის პრობლემები არ გადაწყდება. საჭიროა კონცეპტუალური, სტრატეგიული პროგრამის ჩამოყალიბება. ამხრივ ჩვენ უკვე გამზადებული წინადადება გვაქვს კონცეფციების სახით, რომელიც ქართული მეცნიერების უცხოელი სპეციალისტების მიერ არის დამუშავებული. ჩვენ გსურს, რომ არამხოლოდ კრიტიკული ხედვა შევთავაზოთ საქართველოს მთავრობას დებატების დროს, არამედ უთხრათ, ვანიშნოთ, დავანახოთ ის გზა, რომელმაც საქართველოს სოფლის მეურნეობა ღრმა ჭაობიდან უნდა ამოიყვანოს. იმ ქვეყანაში, სადაც 80% მოხმარებული სურსათის არის იმპორტირებული, ანუ შემოტანილი, ეს ნიშნავს იმას, რომ ქვეყანას არ აქვს სოფლის მეურნეობა, შესაბამისად ადამიანებს არ აქვს არანაირი შესაძლებლობა და мотиваცია სოფლად დამაგრებისა. ეს პირდაპირ ნიშნავს ქართული სოფლის განადგურების გზაზე ყოფნას და ჩვენთვის სოფლის მეურნეობა და აგრარული სექტორი არ არის მხოლოდ ეკონომიკის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სფერო. ეს არის მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელსაც ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოებრიობას უნდა გაუმყაროს საფუძველი. დღეს ეს საფუძველი არის შერყეული, დღეს ამ მიმართულებით ხოდ პრობლემებს ხედავთ და ვერ ხედავთ პერსპექტივებს. ჩვენ გვინდა რომ ეს პერსპექტივები დავანახოთ მეცნიერებთან ერთად საქართველოს მთავრობას. თავისუფალი დემოკრატებისთვის ძალიან დიდი პატივია, როდესაც ესეთი წარმომადგენლობითი ექსპერტული საზოგადოება გვხვდება დღეს. პირველ რიგში ჩვენ გვექნება საუბარი საარჩევნო გარემოს ცვლილებებთან დაკავშირებით მოლაპარაკების პროცესზე. ჩვენ ანგარიშვალდებულად თვლით თავს სწორედ ამ საექსპერტო საზოგადოებასთან და ზოგადად საზოგადოებასთან, თუ როგორ მიმდინარეობს მოლაპარაკების პროცესი და ამის კურსში ჩავაყენებთ დღეს მოსულ სტუმრებს. გარდა ამისა, ერთად ვიმსჯელებთ იმაზე, თუ როგორ უნდა ჩაერთოს ბევრად უფრო ძლიერად, ბევრად უფრო მასშტაბურად სამოქალაქო საზოგადოება ამ პროცესში.
ჩვენ დავიწყეთ უკვე ორი კვირა სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან შეხვედრა, როგორც საერთაშორისო, ასევე ქართული, და დღეს სწორედ ეს შეხვედრა ეძღვნება საარჩევნო გარემოსთან დამოკიდებულებას, ჩვენს ანგარიშს საექსპერტო საზოგადოების მიმართ, და დიდი იმედი მაქვს მოვისმენ მათგან კონკრეტულ შენიშვნებს, კონკრეტულ წინადადებებს, და რაც მთავარია, ჩვენი ამოცანა არის, რომ რაც შეიძლება ფართო საზოგადოება ჩაერთოს მოლაპარაკების პროცესის მხარდაჭერაში, იმიტომ რომ დღეს აშკარაა, რომ მოლაპარაკების პროცესი, რომელიც მიმდინარეობს და აუცილებელია, რომ უნდა გაგრძელდეს ხელისუფლების მხრიდან, არ იგრძნობა შესაბამისი ადეკვატურობა და პოლიტიკური ნება. Სწორედ შემდეგი შეხვედრა, რომელიც იმ კვირაშია დაგეგმილი, მე ვთვლი, რომ უნდა მიმდინარეობდეს სწორედ სამოქალაქო საზოგადოების დიდი აქტიურობის ფონზე. ჩვენს გარეშე, საზოგადოების გარეშე, ნაციონალური მოძრაობა არჩევნებს ვერ ჩაატარებს. მას არ ექნება საერთაშორისო და შიდა ლეგიტიმურობა. ამიტომ მნიშვნელოვანია სწორედ ესეთი აქტიური მხარდაჭერა საზოგადოების წარმომადგენლების ამ პროცესს. ეროვნულ საბჭოში გრძელდება ოფისების გაერთიანების პროცესი. დღეიდან ხალხის პარტიის ცენტრალური ოფისი გარდაიქმნება ეროვნული საბჭოს ჩუღურეთის რაიონულ ოფისად. აქ ხალხის პარტიის და კონსერვატორების წარმომადგენლები ერთად გავაგრძელებთ საქმიანობას და ჩვენი საზოგადოების და ხალხის უფლებების დაცვას, და მინდა ყველას ეს გაერთიანების პროცესი მიულოცო ნამდვილად. მე მინდა წარმოგიდგინოთ ჩუღურეთის რაიონული ორგანიზაციის ეროვნული საბჭოსი ხელმძღვანელი, ხალხის პარტიის წარმომადგენელი ქალბატონი ვიოლა მამასახლისი. ჩვენ გვინდა განვაცხადოთ, რომ ეს ინტეგრაციის პროცესი, სადაც კონსერვატორები, ხალხის პარტია იმუშავებენ ერთ სტრუქტურაში, მოემზადებიან არჩევნებისათვის, დაიწყებენ დღეიდანვე ამაზე ზრუნვას, დაწყებულია. ქალბატონი ვიოლა არის დიდი გამოცდილების მქონე ქალბატონი პოლიტიკურ ბრძოლებში, და დარწმუნებული ვართ, რომ იმ ამოცანას, რომელიც ამოცანაც დგას ამ ოფისის წინაშე, მისი ხელმძღვანელობით ჩუღურეთის ოფისი შეასრულებს წარმატებით. ჩვენ გვინდა ხაზი გაუსვათ. ეროვნული საბჭოსთვის პრიორიტეტულია არჩევნების გზა. რევოლუციურ პარტიების პატივისცემას ვადასტურებთ, მაგრამ მიგვაჩნია, რომ ჩვენ უნდა შევცვალოთ ხელისუფლება არჩევნების გზით. ხშირად ისმის კითხვა, არჩევნები როდის ჩატარდება? 2013-მდე ელოდებით, სააკაშვილი როდის იქნება? ჩვენ ვამბობთ, 2011-ში იქნება არჩევნები, 2012-ში იქნება, 2013-ში იქნება. ხვალ რომ დაინიშნოს არჩევნები, მზად უნდა ვიყოთ ამ არჩევნებისთვის, და ყველა ოფისი ღებულობს შესაბამის დავალებას. ჩვენ უნდა დავფაროთ ოფისები მთელი საქართველო, მათ შორის ისეთი რაიონები, როგორიც არის ახალქალაქი, მარნეული, ნინოწმინდა, ის რაიონები, სადაც ოპოზიციას ფაქტიურად თეთრ ლაქებად ჰქონდა თავის რუკაზე აღნიშნული, ის რაიონებიც ეროვნული საბჭოს მიერ იქნება დაფარული, და ჩვენ პოლიტიკური ბრძოლა, ჩვენი სამართლიანი ბრძოლა, სამართლიანი და თავისუფალი არჩევნებისათვის გრძელდება. რვა პარტია, როგორც იცით, არის არჩევნების პროცესის გაუმჯობესების საკითხში ჩართული, ეროვნული საბჭო ამ პროცესში აქტიურად მონაწილეობს, და ყველა ჩვენ თანამებრძოლს, ყველა ჩვენ მეგობარს ეუბნებით, რომ ჩვენი ბრძოლა არის თარმიმდევრული, პოლიტიკური, გამართული, და აუცილებლად ამ ბრძოლას მივიყვანთ ბოლომდე. ეს ოფისების გახსნა და ამ ოფისების მუშაობა წარმატებით დაგვირგვინდება სააკაშვილის ავტორიტარული და ანტიეროვნული ხელისუფლების შეცვლით. ჩუბინაშვილის 20 ნომერში მდებარეობს ეს ჩვენი штаბი. ვთხოვთ მოსახლეობას, მოუწოდებთ, მობრძანდნენ, დავერთიანდეთ და სამართლიანობისათვის ერთად ვიბრძოლოთ. შიდობიანი გზით შევცვალოთ ეს ხელისუფლება. ვთხოვთ, მობრძანდეთ, ვიბრძოლოთ ერთად. ერთი ძალიან არასასიამოვნო ფაქტის შესახებ მინდა ვისაუბროთ დღეს. ყველასათვის ცნობილია, თუ რა მდგომარეობაა დღეს საქართველოში სოფლის მეურნეობის განვითარების კუთხით. ხელისუფლება 7 წლის შემდეგ გაახსენდა, რომ ქვეყნის შრომისუნარიანი მოსახლეობის 50% სოფლად ცხოვრობს. მხოლოდ ახლა გაახსენათ, რომ აგრარული სექტორი დანგრეულია მთლიანად. თითქოს ეს ხელისუფლება 7 წელია გრძელვადიან მშობლებაში იმყოფებოდა და ახლა დაბრუნდნენ ქვეყანაში.
Arada aksiyon var, batın evi rotsa importi, oil duvra zirde ve rasacir ve kvekmes. Sati soslu nişoloj produkta bir sazba garantiden şemotana. Asetrosum, şesanişin avi stimuliyap, adgilovri carmevi sahaliseba, şida bazri takma kopileba, da importis kapartueba. Rasiye heba rasasyonu pakt, binda ugaxeno tu rogori tsavs, როგორია როგორ არის დაცული ჩვენ სახელმწიფოში მეწარმეთა ინტერესები კონკრეტულად კი ქართველი გლეხის ინტერესები გაგაცნოთ ფაქტს თუ როგორ თელავის ღვინის მარნის მესვეურები აყენებენ ღვინოს ყურძნის გარეშე და როგორ თქვა ასე ლაითად წამლავენ საკუთარ მოსახლეობას Leçkumşi როგორც მოგეხსენებათ ხარობს უნიკალური ვაზი ჯიშები. Ცაგერის რაიონი, ბატონებო, რომლის მაჟორიტარიც გახლავართ. რომელ ამ ჯიშების ჩვენამდე მოხდევაში უდიდესი წვლილი მიუძღვის და საუკუნეების მანძილზე გამოატარა ქართველმა გლეხმა. დღეს გესაუბრებით ერთ-ერთ მათგანზე, უნიკალური ჯიშის ვაზზე, ეს არის უსახელაურის ჯიშის ვაზი. უნდა გითხრათ, რომ აღნიშნული ჯიშის ვაზი არის სუფთა ქართული წარმომავლობის და ხარობს მხოლოდ ლეჩხუმში ცაგერის რაიონის ოყურეშის თემის ორ სოფელში ისიც ამ სოფლების ქვედა ზონებში რომლებიც ერთმანეთის მეზობლად მდებარეობს ვარდოსნების მოსვლამდე აღნიშნული ჯიშის ყურძნის შესყიდვის ფასი გახდა 13-15 ლარი 1 კილოგრამი და შესყიდვაზეც არ იყო ფოტაშორის პრობლემა 2007 წლის შემდეგ კი თანდათან იკლო შესყიდვება. ძირითადად შემსყიდველი იყო GVS-ი და თელავის ღვინის მარანი. გასულ წლებზე მაქვს საუბარი. გასულ წელს კი 2010 წელს სოფლიდან ანუ ამ თემიდან არ შესყიდულა არც 1 კილოგრამი ყურძენი. ეს მე ინფორმაცია მაქვს თვითონ იმ გლეხებისაგან, რომლებიც დამეკავშირდნენ მე და თვითონ ნახეს აღნიშნული ხარხნის პროდუქცია ვილისის ქსელში. სავაგიეროდ ბაზარზე იყიდება 2010 წლის მოსავლიდან ჩამოსული თელავის ღვინის მარნის ბრენდი უსახელაური და თქვენ წარმოიდგინეთ მისი ფასი 170 ლარი არის. აღნიშნულის შესახებ სულ რაღაც 1-2 დღის უკან დაიბეჭდა გაზეთ საქართველოს და მსოფლიოში როგორც ჩემთვის ხართა ცნობილი აღნიშნულ რედაქციასაც მიმართა გლეხობამ და ჩემი კომენტარიც არის ამ გაზეთში ამის შესახებ. მთლიანად ვიზიარებ გლეხების პრეტენზიებს. ანუ საქმე გვაქვს სერიოზულ დანაშაულთან, ფალსიფიკაციასთან. ფაქტის გახმაურების შემდგომ ირკვევა რომ თურმე, აი ძალიან დაუკვირდით. თელაველ მევენახეებს კახეთში გაუშენებიათ უსახელაური ჯიშის ვაზი და იქედან დაუმზადებიათ ღვინო. ეს აბსურდია, ბატონებო. საღებავს ყიდიან და აქეთ გვედევებიან. აღნიშნული ვაზი თვით ლეჩხუმის დანარჩენ სოფლებში არ ხარობს. და თუ ეს ასია, მაშინ ძალიან დიდ აღმოჩენასთან ქონია საქმე და რატომ გვიმალავდნენ ამდენხარ საინტერესოა. და შევამინდა მიცე რატომ არაშენებენ ისინი კახეთში ხვანჭკარაც გააშენონ, ოჯალეშიც გააშენონ ბატონო. აღა დაჭირდებათ კახეთიდან, რაჭაში და ლეჩხუმში ჩამოსვლა აღნიშნული ყურძნის დასაღებად და რა თქმა უნდა თვითღირებულებსაც შეამცირებს. მე უნდა გითხრათ, აღნიშნული ჯიშის ვაზი შეიძლება დაირგოს სხვადასხვა რეგიონში, მოისხას ნაყოფი, მაგრამ სრული პასუხისმგებლობით გეუბნებით, რომ ის არ იქნება არც უსახელაური და არც ხვანჭკარა. რაღაც იქნება რა, რაღაც ყურძენი. უკიდურეს ვარიანტში მე ვთავაზობ კიდე ერთ რამეს მათ, რომ თუ კი ასეთი რამ გააკეთეს, მაშინ აღნიშნულ ბრენდს არ უნდა დაერქვა, არ უნდა ერქვას უსახელაური და არ ქვან კახური უსახელაური ან კახური მრავალჯამია, როგორც უნდათ ისე მოიქცეს. საინტერესოა, თუ კი ეს ასეთი რამ შესაძლებელია, და მე ძალიან მაინტერესებს აღნიშნული ბრიფინგის გასვლის შემდეგ თუ გამოეხმაურება
სუსტად აი ამ სპეციალობის პროფესიონალები და რაიმე კომენტარს გააკეთებენ, ძალიან საინტერესო იქნება ეს პრესის საშუალებით. მაშინ თუ ასე ეს შესაძლებელია, ბატონო, რატომ ჩადებდნენ სერიოზულ ინვესტიციებს? მე უნდა გითხრათ, კომუნისტური პეპოქის დროს აი ეს ჯიში მოდიოდა სულ 3 ტონამდე. შემდგომ, რადგან მისი ღირებულება იყო ძალიან კარგი, მოხდა ამ ჯიშის გაშენება და ინვესტორები შემოვიდნენ სოფელში, კერძო ინვესტორები. როგორიცა მაგალითად ხარება გაგიგია თქვენ, ასეთი ფირმა არის, ღვინის წარმოებელი. უსახელავრის ვენახები, ასეთი ფირმა არის. რომელმაც აი უსახელავრის ვენახებს მაგალითად მე შემიძლია გითხრა 11000 ძირი ვაზი გააშენა და უკვე იღებს მოსავალს. ეს ვაზი სხვათა შორის 7 წლის შემდგომ ისხავს მოსავალს, ძალიან გვიან. აქვს ძალიან მცირე მოსავლიანობა და უნდა მკურნალობა, ანუ წამალს რო ვეუბნები ჩვენ შესხურება 9-10 ჯერ წელიწადში. აღნიშნული ფირმები მართლაც კეთილ სიდიდეს ერთ შემოვიდნენ ჩვენ ბაზარზე. აითვის ეს ყურძენის დარგეს ეს ვაზი და მათი პროდუქციაც არის ბაზარზე დღეს ფათაშოს და გაცილებით ნაკლებაში. შემიძლია გითხრათ, რომ უსახელავო ზვენახების პროდუქცია, რომელიც ნამდვილად უსახელავია, 100 ლარიღის და ეგ საღებავი 170. ერთი რამ აინტერესებს კიდევ. ყოველწლიურად რაჭიდან გააქვთ ხანჭკარის მასალა. მაგრამ საინტერესოა, რატომ ვერ მოახერხეს აღნიშნული იგივე შედარება რო გავაკეთოთ ხანჭკარის გაშენება ამ თელაველმა მენახერმა კახეთში. იმიტომ ხომ არა, რომ ამ ხანჭკარას პატრონი ყავს და ამ ხანჭკარის ძირითადი შემსყიდველი თვითონ თელავის ღვინის მარანია. და პატრონი მაგას ნებას ართავს, რომ რაღაც აფიორა გააკეთოს. მე ვთვლი, რომ მათ ჩათვალეს უსახელავური უპატრონოდ და ადვილად იფიქრეს ლეჩხუმელი გლეხის გადაგდება. გადავლას ვეძახი მე ამას. მინდა მივმართო თელავის ღვინის მარნის მესვეურებს. ვერ მოგართვით ბატონო. როგორც ერთ კაც უყვარს თქვა. ძალზე მსუყე ლუკვის გადაყლაპა მოინდომეს ამ ხალხ. და გარწმუნეთ, შედეგი წარასახიარებელი დაუდგებათ მათ. გამოდივარ რა, ქართველი ერის მისი ფასეულობების, ინტერესების დამცველის პოზიციიდან. ამ უნიკალური ვაზის ჯიშის გადამრჩენი გლეხობის ინტერესებიდან. კატეგორულად მოვითხო. დადონ ექსპერტიზის დასკვნა, რომ ეს კახეთის ვენახებში მოყვანილი ღვინო ნამდვილად არის იმ კონდიციის, როგორიც არის ნამდვილი უსახელავური. თუ არა და ამოღებული იქნა ქსელიდან თელავის ღვინის მარნის მიერ ჩამოსხმული საღებავი, რომელსაც ვიმეორებ 170 ლარატყიდიან მომხარებელს. თან როგორც უსახელავოს. ხოლო შესაბამისმა ორგანოებმა მოახდინონ საფუძვლიანი მოკვლევა, რა ხდება სინამდვილეში და ვინ დგას ამ აფიორის უკან. დამეთანხმებით, რიგითი მეღვინე სერიოზული ლობისტის გარეშე ამას ვერ გაბედავდა. კრიშები კი, რა თქმა უნდა, ხელისუფლების მაღალ ეშელონებში უნდა ვეძებოთ. ყველგან ხომ ესენი არიან წილებში და მათ გარეშე ხომ ქუჩაში მწვანილის ვერ გაუყიდა გაჭირებულ ქართველს. აღნიშნული შესახებ მე ვაპირებ ფათაშორის, როცა სამთავრობო კვირა დაიწყება პარლამენტში შეკითხვა დაუსვა პრემიერ გილაურს და მინის კვეზერელს. ასევე არ გამოვრიცხა, მოვითხო ფინანსთა სამინისტროს შესაბამისი სამართველოს მიერ საქმის გამოძიება. ბატონო კარლო, ეს ხარება და მეორე ფირმა მის ვინარია ნაწარმოებს? ხარება არის თერჯოლის ფირმა არის ცნობილი, რომელსაც თავისი ქსელიც აქვს მაღაზიები თბილისში და სერიოზული ძალიან. საზოგადოებას ახსოვს მიხეილ სააკაშვილის წინასაარჩევნო დაპირება პენსიების გასამაგებასთან დაკავშირებით. როდესაც დღევანდელი პრეზიდენტი ამ განცხადებას აკეთებდა, იმ დროისთვის საქართველოში პენსია 21 ლარს შეადგენდა. დღეს ის 80 ლარია და შეიძლება დაგვჭირდეს ისეთი შთაბეჭდილება, რომ სააკაშვილმა დაპირება შეასრულა.
თუმცა რეალურად პენსიონერთა სოციალური მდგომარეობა არაფრით გაუმჯობესებულა პირიქით. სამხმარებლო კალათაზე ღირებულება შევარდნაძის პერიოდთან შედარებით გაცილებით გაიზარდა და იმ პერიოდის შემსყიდველ უნარიანობა პენსიის გაცილებით დაბალია, ვიდრე ეს იყო 2004 წლამდე. სავარაუდოა, რომ ვითარებას ვერ გაუმჯობესებს პრეზიდენტის ინიციატივა სექტემბრიდან პენსიის 100 ლარამდე გაზრდასთან დაკავშირებით, თუ ინფლაციის კატასტროფულად ზრდის ტენდენცია შენარჩუნდება. მაგალითისთვის მოგახსენებთ, რომ 2003 წელს 1 კილოგრამი შაქარი ღირდა 80 თეთრი, დღეს მისი ფასი 2 ლარი ნახევარ შეადგენს. ციციბურა ღირდა ლარი და 20 თეთრი, დღეს მისი ფასი 4 და 20 თეთრია. ნახევარი ლიტრი ზეთი ლარ ნახევარი ლარი და 80 თეთრი ღირდა, დღეს მისი ფასი არის 3 ლარ ნახევარი, 4 ლარ ნახევარი. ამდენად ფასები კატასტროფულად არის გაზრდილი, როგორც ხედავთ. მოძრაობა თავისუფალი საქართველო კიდევ ერთხელ ადასტურებს ინიციატივას, რომ მიმდინარე წელს შეიტანს პარლამენტში კანონპროექტს 30,000 თანამოქალაქის ხელმოწერით, რათა შესრულდეს სააკაშვილის დაპირება, რომელიც მან 2008 წლის წინასაარჩევნო პერიოდში გააკეთა და სექტემბრიდან პენსია 100 დოლარის ეკვივალენტი გახდეს. თუ კი ამბობთ, რომ ინფლაცია იზრდება, მაშინ რა აზრიათ, უნდა 100 დოლარამდე გადაიხადოს? რეალურად ისეთი ავითარება, რომ პენსიის ზრდას აჭარბებს ინფლაცია საქართველოში და ჩვენი აზრით, თუ კი მოხდება ის, რომ 100 დოლარს გაუტოლდება, ამ შემთხვევაში მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება პენსიონერთა მდგომარეობა. რა თქმა უნდა, ეს არ იქნება საკმარისი. იმ ვითარებას თუ გავითვალისწინებთ, რა ვითარებაც არის საქართველოში ფასების ზრდასთან დაკავშირებით, მაგრამ რაღაც შეღავაც ეს აუცილებლად მისცემს პენსიონერებს. თქვენ მოთხოვნაში ეს უნდა გაიზარდოს 100 დოლარი, ისინი ამბობენ, რომ 100 დოლარი და ოღონდ მომა. თუ კარგად გაუხსენებ სააკაშვილის დაპირებას, დაპირება იყო შემდეგი, რომ 2009 წლიდან უკვე 100 დოლარი უნდა ყოფილიყო, ამდენად მომავალში გავზრდით და მერე იქნება და ასე შემდეგ. ასეთი ტიპის დაპირებები ჩვენ მრავლად გაგვიგვიათ, თუმცა შესრულებული ჯერჯერობით ეს არ არის. ამდენად დაპირება იყო კონკრეტული, რომ 2009 წლიდან ასე უნდა ყოფილიყო. დღეს არის 2011 წელი, თუმცა 100 დოლარის ეკვივალენტი პენსია საქართველოში ნამდვილად არ არის. აი მიმდინარე წელს ვერ გახდეს, ამას ვიტყოდ სექტემბრიდან. ჩვენ როგორც აღვნიშნეთ, შეგვაქვს კანონპროექტი პარლამენტში განსახილველად და თუ კი პარლამენტი არ გაითვალისწინებს და არ დაამტკიცებს ამ ჩვენს ინიციატივას, რა თქმა უნდა, არის უამრავი ბერკეტი, რითიც შევძლებთ, რომ ხელისუფლება ვაიძულოთ წამოვიდეს დათმობებს. ჩვენ უკვე რამოდენიმე თვეა მოგიხსენებათ, რომ თბილისის შემოვლით რკინიგზასთან დაკავშირებით მუშაობთ. ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება არის, პრინციპში მთავარი მიმართულება არის მესაკუთრეთა უფლებების დაცვა, რომლებსაც არაადეკვატურ, არასათანადო და უსამართლო კომპენსაციას თავაზობს საქართველოს რკინიგზა. პრობლემა არის ასევე მიწის ნაკვეთებთან დაკავშირებით, რომელსაც ყოფს რკინიგზა, ანუ ფიზიკურად და რეალურად რა ნაწილს ანაზღაურებენ და რა ნაწილის ანაზღაურებაზე ამობენ უარს. ჩვენ ჰქონდა აქტიური კონსულტაციები IBRD-სთან, ეს იცის საზოგადოებამ და ამის შესახებ რამოდენიმეჯერ ვაცნობეთ და საბედნიეროდ ახლა მივიღეთ დამაკმაყოფილებელი პასუხი, რომ მომავალ კვირას თბილისში ჩამოდიან IBRD-ის მიერ დაქირავებული დამოუკიდებელი კონსულტანტები, რომლებიც აუდიტს ჩაატარებენ სწორედ იმ მიმართულებით, რომელზეც ჩვენ ვამახვილებდით ყურადღებას და რასაც ჩვენ ვითხოვდით მათგან, ერთის მხრივ ანაზღაურების სამართლიანობის შესახებ და მეორეს მხრივ მიწის ნაკვეთების ბუფერულ ზონაში მყოფი მიწის ნაკვეთების დაკმაყოფილების ნაწილში. ჩვენ გვთხოვა IBRD-მ, რომ ამ აუდიტის შემოწმებაში მივიღოთ მონაწილეობა, მე მექნება მათთან შეხოდრა და მე ვთხოვე სწორედ მესაკუთრეებს, დაზარალებულ ადამიანებს, რომ უფრო ზუსტად ჩამოვყალიბდეთ, რას ვითხოვთ, რა ტიპის პრობლემები გვაქვს, რაზე გვინდა მათგან ზუსტი და ამომწურავი პასუხები იმისათვის, რომ ეს აუდიტორული შემოწმება რეალურად ამ ადამიანების ინტერესების მოემსახუროს. აი მე ერთ პატარა მაგალითს შემიძლია გაჩვენოთ, რას დაკავშირებით არის მთელი ეს აჟიოტაჟი შექმნილი. აქ ძალიან კარგად ჩანს ამ ნახაზზე, თუ აიღებთ, არ ვიცი, კამერებში როგორ ჩანს ეს ფერები. აი ყვითელი ფერით რაც არის, ეს არის ტერიტორია, რომელზეც გავლენას ახდენს პროექტი. შუაში აი ეს ჩანაჭერი არის ის მიწა, რაზეც მაგალითად ერთ-ერთი თემა და ერთ-ერთი მიმართულება დავის. ამ მიწაზე, რომელიც ხდება შუაში, ანუ აქედან არის რკინიგზისთვის გამოსაყენებელი ტერიტორია, ესეც არის რკინიგზისთვის გამოსაყენებელი ტერიტორია. ეს ტერიტორია რკინიგზას ამ წუთას ფორმალურად არ ჭირდება. შესაბამისად ის უარს ამბობს ამ მიწის ანაზღაურებაზე.
ბუნებრივად დგება კითხვა და საკითხი იმის შესახებ, რომ რაში უნდა გამოიყენოს მესაკუთრე მესმიწა. ვერაფერში ვერ გამოიყენებს. აქედან იქნება ლიანდაგი, აქედან იქნება წყლის არხი. Fizikurat vermiyor, am teritoriyazı, misal Roms kuaterti tutuyor da uşuat rom, misin aopiyere bağır moyu klebz da ola peri titon mitza normal umut gomar obaşı derçeba, fizikurat vermiyor utgeba mesela kutre rom, misa suplu samer ne funksiyid kamoyu henüz. İbiardi standart yambobs, რომ უნდა დაკმაყოფილდეს და ანაზღაურდეს მესაკუთრეთა ინტერესი არა მხოლოდ იმ ნაწილში, სადაც უშუალოდ გადის პროექტი, არამედ ბუფერულ ზონაში და ყველა მიწასთან მიმართებაში, რომელიც გამოუსადეგარი ხდება პროექტის განვითარების გამო. Შესაბამისად, ბუნებრივია ჩვენ ვითხოვთ, რომ ამ ტერიტორიაზეც ისევე მოხდეს ანაზღაურება, როგორც უშუალოდ სადაც ლიანდაგი იგება იმ ტერიტორიას. ეს არის მაგალითად ერთ-ერთი დემონსტრირება იმ პრობლემის, რომლის წინაშეც დგანან მესაკუთრეები და რაზეც ჩვენ ბუნებრივია ველოდებით, რომ IBRD-ის აუდიტორები დადებენ ობიექტურ და სწორ დასკვნას. Როგორც გითხარით, ამ აუდიტის შედეგად მათი წერილის შესაბამისად სრულად შესაძლებელი გახდება, თუკი ისინი აღმოაჩენენ დარღვევებს, რომ ყველა უკვე აქამდე გაცემული კომპენსაციების ნაწილშიც კი ყველა კომპენსაციის რეკალკულაცია მოხდეს და სამართლიანი წესით მოხდეს გადახდა ამ ადამიანებისთვის. Ამიტომ ნახოთ მომავალ კვირას იქნება ეს შეხვედრა და ჩვენ აუცილებლად გაცნობებით მის შედეგებს შესახებ. Sabazro girebulebastan normativatı açtığında yani pasiye. Sabazro girebulebari daha sasatilosu ki. Ak sabazro girebulebazı ki yani normativatı pastan açtığı yarısı açtığında შეთავაზება არის 5 ლარი და 50 თეთრიანი. Ნორმატიულ ფასზე ვსაუბრობ. Არ ვსაუბრობ საბაზრო ღირებულებაზე, რომელიც გაცილებით უფრო მაღალია კიდევ. Საკითხია დგას ესე, მარტივად რომ ავხსნათ, ერთი წუთი თავი რომ დავანებოთ ამ რიცხვებს, საკითხი დგას ესე, რომ შესაძლებელი ანაზღაურება უნდა იყოს ისეთი, რომ ადამიანს ჰქონდეს შესაძლებლობა იმავე ხარისხის და იმავე გეოგრაფიულ რაიონში მდებარე მიწა შეიძინოს იმ ფასზე. Ეს არის IBRD-ის სტანდარტი, ეს არის სოფლიო ბანკის სტანდარტიც და სავალუტო ფონდის სტანდარტიც იმის მიხედვით, სად რომელი ორგანიზაცია აფინანსებს ამ თუ იმ პროექტს. Ანუ ორი თავარი პრინციპი უნდა დაკმაყოფილდეს. Იმავე გეოგრაფიულ რაიონში და იმავე ხარისხის მიწის ყიდვა უნდა შეძლოს ანაზღაურებით ადამიანმა, რომელიც ტერიტორიად გავლენის ქვეშ ხდება ამ თუ იმ საერთაშორისო პროექტის. Კითხვა არის ძალიან მარტივი, ხო მითხარით თბილისში სასოფლო სამეურნეო დანიშნულებით რომ გამოდგება ისეთი მიწის ნაკვეთის, რომელსაც თქვენ 5 ლარად და 50 თეთრად იყიდით კვადრატულ მეტრს და ჩვენ ვიტყვით, რომ ეს ადამიანები, ამ ადამიანებს რაღაც ეშლებათ და რკინიგზა არის მართალი. ესეთი მიწა თბილისში არ არსებობს, ბუნებრივია. Ამ ფასად თქვენ ვერაფერს თბილისში ვერ იყიდით. იმიტომ რომ სხვანაირია ფასები ამ ქალაქში, სხვანაირია ბაზრის მოთხოვნები და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სრულიად განსხვავებულია ასევე ნორმატიული ფასიც კი, რომელიც ყოველთვის უფრო დაბალია ვიდრე საბაზრო ფასი. სამწუხაროდ ჩვენი ახალგაზრდებიდან ყველა როდია ჯამთელი. Აი ამ სამკურნალო დაწესებულებას გაზაფხულს მრავალი ბავშვი განუკურნია, მრავალი გამოუჯამრთელებია და ცხოვრების დიდ გზაზე გაუშვია. ჩვენმა ხელისუფლებამ გადაწყვიტა 1 მარტიდან ეს დაწესებულება დახუროს, გააუქმოს და ტერიტორია გაყიდოს. მოგეხსენებათ ამ ტერიტორიას ვინც იყიდის, მე ხელთ მაქვს ბრძანება, რომ 1 მარტიდან აი ამ დაწესებულებას უწყდება დაფინანსება. Ანუ აი ეს ბავშვები, რომლებიც აქ მკურნალობენ, გაურკვეველი ბედის და გაურკვეველი იღბლის ბავშვები იქნებიან, ხოლო ექიმები და მკურნალები და მთლიანად დაწესებულება აღმოჩნდება ქუჩაში, აღმოჩნდება უმუშევარი. Მე მოუწოდებ ჩვენს ხელისუფლებას, განსაკუთრებით მოუწოდებ პრეზიდენტს. Ამ შენობის გადაღმა არის ქალბატონ სანდრა რულოვსის შენებარე სასახლე. Საინტერესოა იქიდან რომ გამოიხედავს ქალბატონი სანდრა და შეხედავს აი ამ დაწესებულებას. Არ შერცხება? Არ შერცხება რომ აი ამ ბავშვებს უკანასკნელი მკურნალობის საშუალებას ართმევს. Მე მოუწოდებ ჩვენს ხელისუფლებას დაუყოვნებლივ გაუქმებულ იქნას ჯანდაცვის მინისტრის 3 მარტით დათარიღებული ბრძანება
რომელიც ითვალისწინებს აი ამ დაწესებულებისათვის ფინანსირების შეწყვეტას, ხოლო დაწესებულების ეკონომიკის სამინისტროზე გადასაცემად გასაყიდად. მე მოუწოდებ კოლექტივს, მოუწოდებ მშობლებს, არ დაყარონ ფარხმალი. ბოლომდე იბრძოლონ იმისათვის, რომ აი ეს ბავშვები გამოჯანმრთელდნენ და დაუბრუნდნენ საზოგადოებას ისეთები, როგორებიც უნდა იყვნენ ისინი. სანატორიუმი გაზაფხული ფუნქციონირებს 40 წელიწადია, რომელიც მკურნალობს ბავშვებს 4 წლიდან 16 წლამდე. ეს არის პერტასის დაავადება, ძვლის ასეპტიური ნეკროზი. ძვალი იშლება ამ დროს. სანატორიუმის აქვს ძალიან დიდი გამოცდილება ამ დაავადების მკურნალობაში. არის 95-99% თითქმის ოპერაციის გარეშე შედეგი, მკურნალობის შედეგი. დღესდღეობით სანატორიუმს შეუწყდა დაფინანსება პირველი მარტიდან. ჩვენ არ ვითხოვთ არაფერს სასწაულს. ვითხოვთ, რომ ის რეაბილიტაციის ცენტრი, რომელიც უნდა გადანაწილდეს და გაკეთდეს სხვა საავადმყოფოში, ამ დაწესებულებას აქვს მრავალწლიანი გამოცდილება ამ დაავადების მკურნალობის და დარჩეს ცენტრად გადაკეთდეს და მომავალ თაობას მიეცეს საშუალება, რომ იმკურნალოს და არ დარჩეს ინვალიდი. მე ჩვენ არაფერს არ ვითხოვთ. ამას ვითხოვთ მთავრობისაგან და იმედია დახმარება იქნება. ჩვენთან შემოთავაზებები ჯერ არ ყოფილა, მართალია დირექტორს დაავალეს, რომ ჩამოწერეთ თქვენ ქსივი და გააგზავნეთ, მაგრამ როგორც ასე ჩვენი ჯანმრთელობის სამინისტროსთან უშუალოდ კონტაქტი არ ყოფილა. არავის არ დაუბარები ვართ, არავინ არ მოსულა. ძირითადად არის შემოთავაზებები მშობლებთან. სოციალური დახმარებები მისცეს მშობლებს, არ არის პრობლემა. ჯერჯერობით შუაში არიან გაჩერებული ეს ბავშვები, მკურნალობის კურსი არ აქვს დამთავრებული. რაც შეეხება ჩვენ ბავშვებს, პირადად ჩემ ბავშვს, რემიდონ აზის, არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პერტესის დაავადებით. ძალიან ჰქონდა გართულება და იყო საოპერაციო. მაგრამ ამ მეთოდით მკურნალობამ ჩემ ბავშვთან პირადად გაამართლა, რამაც გამოიღო შედეგი და ჩემი ბავშვი გადაურჩა ოპერაციას, ქირურგიულ ჩარევას. მე პირადად ყმაყოფილი ვარ ამის შედეგით. ჩვენ ახლა გვეუბნებიან რეინტეგრაციასთან დაკავშირებით, რომ ბავშვი უნდა იყოს ოჯახში და მკურნალობას გადიოდეს, სხვა მიმაგრებული უნდა იყოს სარეაბილიტაციოდ რომელიმე კლინიკაზე. კერძოდ აღებული იყო აქცენტი იაშვილის კლინიკაზე. მე წელიწად და 9 თვია აქ წევარ. მე ძალიან დიდი მადლობელი ვარ ამ თანამშრომლების, ამ სანატორიუმის, ამ დაწესებულების. მე არ მინდა რომ დაიკეტოს ეს სანატორიუმი, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ვჩებით ეგრე ფეხმოუჩენლები. ჩვენ ვერ შევძლებთ სახში მორჩენას ფეხის და ეგრე სიარულით ფეხის მორჩენას. აქ ეს არსებობდა და უნდა იარსებოს ამ სანატორიუმმა. მე ძალიან მინდა რომ ყველა ჩემნაირი ბავშვი გამოჯანმრთელდეს და ყველა ჯანმრთელი იყოს და საქართველო იყოს მთლიან ჯანმრთელი ადამიანებით სავსე. თითქმის ყველაფრის ეკონომიას ვაკეთებ. მიიღეთ უკვე ის ქვითარი. ცოტა მეტიც, 100 ლარზე მეტი. 100 ლარზე მეტი. ძალიან ძიმე დღე გაუთენდება, ძიმე ორშაბათი ჩვენს უამრავ თანამოქალაქეს, იმიტომ რომ აი სადამსჯელო ღონისძიებები, რომელიც ხელისუფლებამ ერთ ფრაზაში ასახა მუქარის სახით, რომ თუ არ გადაიხდით ამ გადასახადებიდან რომელიმეს, წინააღმდეგ შემთხვევაში შეგიწყდებათ ელექტროენერგიის მიწოდება, სისრულეში უკვე უნდა მოიყვანონ 21-დან, ანუ ორშაბათიდან. კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ხელისუფლებას, ჩვენ ვიმყოფებით 7-სულიან ოჯახში, რომელშიც არც ერთი ადამიანი არ მუშაობს, არ აქვს არანაირი ხმარება, არ არიან სიღარიბის ზღვარსქვევით, სპეციალურად არ შევარჩიეთ ასეთი ოჯახი, რომ აი გვეთქვა რომ უკიდურესად ღარიბები არიან, არ არიან სიღარიბის ზღვარსქვევით, მაგრამ არ მუშაობს 7-სულიანი ოჯახიდან არც ერთი ადამიანი. არც ერთ მათგანს არ აქვს პენსია. ჩვენ ვეკითხებით მიხეილ სააკაშვილს, რითი უნდა გადაიხადოს ამ 7-სულიანმა ოჯახმა აი ეს რომელიმე გადასახადი და რა ეშველებათ ორშაბათს, როდესაც როცა ვეღარ გადაიხდიან, მათ ჩაუჭრიან ელექტროენერგიას. დღეიდან ჩვენ ვიწყებთ ესე კარდაკარ შემოვლას და ძალიან მწვავე დებატებს გპირდებით ამ კვირის ბოლოს საკრებულოში. ქრისტიან დემოკრატები მოუწოდებენ მერიას და ხელისუფლებას.
რომ გააჩენონ დროზე ასე ვთქვათ უარი თქვან იმ გადაწყვეტილებაზე რომელსაც რომელი გადაწყვეტილებას მიიღო რამდენიმე თვის წინ მერიამ როდესაც გადასახადები გაერთიანა ერთკვირაში ჩვენ ვიმედოვნებთ რომ საკონსტიტუციო სასამართლო მიიღებს ადეკვატურ გადაწყვეტილებას და აი ამ შეიძლება ითქვას ყოველგვარი დარღვევით მიღებული ეს მერის ეს გადაწყვეტილება გაუქმდება კიდევ ერთხელ ამ ეს არის დარღვევა ადამიანის უფლებების და აგერ ერთი ოჯახის მაგალზე ჩვენ შეგვიძლია ვთქვა რომ წყლის მიწოდება შეიძლება ოჯახს შეუწყდეს იმის გამო რომ ელექტროენერგიის გადასახადები ვერ გადაიხადა მათ არც გაზი არ აქვთ სამწუხაროდ ამ კორპუსში არაა შემოყვანილი გაზი რაც ქმნის კიდევ ერთ ვთქვა პრობლემას უბრალოდ საცხოვრებლად და საცხოვრებლად აუცილებელი ელემენტი როგორც არის წყალი შეიძლება ოჯახს აღარ მიეწოდებოდეს სრულად მალე ამიტომ ჩვენ ვთხოვთ და მოვითხოვთ მერიისაგან რომ შეწყდეს აი ამ გადაწყვეტილების ცხოვრებაში გატარება და დაველოდოთ იმ გადაწყვეტილებას, რასაც მიიღებს საკონსტიტუციო სასამართლო ძალიან მალე. ჩემი ოჯახისნაირად ძალიან ბევრია ვიცი ამ ძიმე სოციალურ ფონზე დღევანდელი პირობებში, მაგრამ უკვე გამოსავალს ვერ ხედავთ ვერაფერს. ამას დაემატა ეს ოჯახის მუშევრობა, ეს სხვადასხვა ფაქტორები, ამიტომ იმედი მაქვს ქრისტიან დემოკრატების იქნებ ხმა მიაწინოთ იქ სადაც საჭიროა და სადაც მიიღებენ თქვენ წინადადებებს და იქნებ გვეშველოს რამე. აქ მოხდა ძარცვა, რაც არის სასამართლოს დანაშაული. ძარცვა გამოიხატა ერთის ყრუ იმაში, რომ გარემო ვაჭრებს ჩამოართვეს მათი სავაჭრო საქონელი ყოველგვარი აქტის გარეშე, სადაც არ დაფიქსირებულა არც ჩამორთმევის ფაქტი, არც ის რა იქნა ჩამორთმეული, ხოლო მეორე ეს ყრუ მოხდა იმ საქონელის ჩამორთმევა ადამიანების, რომლებიც მათ ეწყოთ მაღაზიებში. შესაბამისად არ ყოფილა თავისთავად ის რეალობა, რომ ისეთი გარევაჭრობისთვის დაკავებული და არავის არ აქვს ადამიანს საერთოს საკუთარი ჩანთა, რომელიც შენახული აქვს ანახლობთან ან მეგობართან საწყობში ან მაღაზიაში, ვინაიდან თავისთავად ეს არნიშნავს გარევაჭრობით არის დაკავებული. ჩვენ კვლავას და კვლავას მოვითხოვთ ერთის ხრივ, რა თქმა უნდა, გარევაჭრობის დაკავებას მოწესრიგებული და ცივილიზებული ფორმით, ხოლო მეორეს ხრივ, ყველა იმ პოლიციელის, ყველა იმ მერიის წარმომადგენლის დაჟას, ვინც დაკავებულია ადამიანების სარჩვით, ვინც მათ ართმევს რამოდენიმე ბანანს, პურს თუ ასაცმელს და ეს სახელმწიფოსთან კი არ მიაქვს და სახელმწიფოს კი არ აბარებს, არამედ მიაქვს საკუთარ ოჯახში. ამით ბუნებრივია ირღვევა ამ ადამიანების ფლევის სასტიკად და ადამიანები არიან იმ ფაქტის წინაშე, რომ სახელმწიფო სამსახურში არიან მასობრივად დაკავებული ყაჩაღები და მძარცველები. დაგვაქვს 10 კილო რაღაცა ტავარი, რომ ხვდება 10 კილოდან 2 ლარი, განამეტი ხვდება რამე. მოგვაქვს ამას ყრით ვედროში, დაგვაქვს ხელდახელ. თუ ამათ დავინახავ და შევინახავთ, იციან უკვე ყველა კუთხე კუნძული მივხვდნენ, სად ვინახავთ, ნანახ ტავარს, შთამალუს, შენახუს, არ გეკითხებიან შენ, აიღებენ და მიაქვს. 10-დან არ წარდენ შვილო, ვაგზლიდან წარდენ, ხო? მე მარტო ფანტაზიებზე მუშობდი. მოვიდნენ ცელაფანი ესე დახიან და აიღენ და წავიდნენ. დაშვებული ვარ მე ყვავილებზე და სასორი მიდგია. ამ ხანაგმა მთხოვა შემინახევ რო დაინახეს უცბად რო გარევაჭრობა ბევრები შემოვიდნენ 20-15 კაცი მაინც შემოვიდა და მთხოვა რო შემინახე საქონელიო მე შევდევით შემაგიდის ქვეშ ყველაზე მოწესრიგებული მე ვდგივარ აქ 12 წელი აქ მუშაობ ეს პარკი რო ავიღე და უნდა წავიღე უკან აი გინაც იმასაც დაგაფიქსირებინებთ მოვკიდე ხელი და ამ დროს წამართვეს მთლიანი პარკი არც აქტი შეადგენეს არც ოქმი შეუდგენიათ არც არაფერი მე ვთქარი ადამიანები არა ხართ ღვთისმშობელი არა ხართ მაინც არის ამ ხანაგმა მთხოვა და შევინახე ბიჭო მე ვთქვა და მიმაქ თავის ადგილზე რო აუტანო მე ვთქარი ბაზარში. მაგრამ არავითარ შემთხვევაში მიშა ქვია ერთსა ზედამხედველობის ის არ და მეორეს არ ვიცი რა ქვია სახეზე პირადად ვიცნობს ყველას. არაფერი აღარ უთქვიათ მიანგრიეს, მოანგრიეს ყველაფერი და წავიდნენ.